ჩვენები ათენში ტარდება. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, თქვენ ასევე იცით, რომ არსებობს ეგრეთ წოდებული სამეცნიერო დარგი, მიმართულება, ასე ვთქვა, ფსიქოლოგია, რომელიც შეისწავლის საარჩევნო სისტემებს და ზოგადად საარჩევნო საკითხებს და რა თქმა უნდა ფსიქოლოგიაც, როგორც დასახელება მოდის ბერძნული სიტყვიდან კენჭი და ჩვენ ფაქტობრივად ქართველებმა პირდაპირ თარგმნეთ და სწორადაც და ჩვენს კენჭისყრას ვეძახით არჩევნების პროცესს ისევე, როგორც ეძახნენ თავის დროზე ძველი ბერძნები, როცა კენჭისყრა სწორედ კენჭებით ხდებოდა და გადაწყვეტილებები სწორედ ამ ფორმით მიიღებოდა. ზოგიერთ შემთხვევაში შავი და თეთრი კენჭები გადაწყვეტილების მისაღებად, ზოგიერთ შემთხვევაში ნებისმიერი სახის ერთი კენჭის ჩაგდება მიკროფონში. მისი არჩევაც უნდოდათ. ხო? ისმით ჩემი ხმა კარგად? რამე ხარვის ხმა არა? ხო, კარგი. თუმცა ჩვენ ჩვენი ქვეყნის არჩევნების ისტორიას დაუბრუნდეთ, შევეხოთ როგორც პოლიტიკურ რეალობას, შევეხოთ ასევე საარჩევნო სისტემას და ერთგვარად შედეგებსაც. თქვენ იცით, რომ ფაქტობრივად 10 წელზე მეტი გავიდა, როცა ჩვენმა ქვეყანამა 1919 წელს ჩაატარა პირველი არჩევნები. თქვენ იცით, რომ 17 წელს ასე ვთქვა, დაიშალა ფაქტობრივად რუსეთის იმპერია, ნოემბერშივე ჩამოყალიბდა დროებითი მთავრობა, რომელიც მერე უკვე ასე ვთქვა 1918 წელს 26 მაისს გამოაცხადა დამოუკიდებლობა და 18-ივე შემოდგომაზე მიღებული იქნა თანამედროვე ენაზე რო ვთქვა საარჩევნო კოდექსი და უკვე 1918 წლის თებერვალში არჩეული იქნა პირველი საერთო ეროვნული კრება, სამი დღე გრძელდებოდა მაშინ კენჭისყრა, ჩვენ მქონდა მაშინ სრულად პროპორციული საარჩევნო სისტემა და 130 დეპუტატი მხოლოდ პროპორციული სიით, ანუ პარტიული სიებით ირჩეოდა. მაშინ 20-მდე პარტიამ წარადგინა პარტიული სიები და რაც ყველაზე მნიშვნელოვანი იყო, გარდა იმისა, რომ თქვენ ჩვენი ქვეყნის კონსტიტუციას გახსოვთ, პირველი კონსტიტუცია და მისი უნიკალურობა და გამორჩეულობა, მაშინ მათ შორის მთელ მსოფლიოში და რა თქმა უნდა ევროპაშიც, როგორც ერთ-ერთი დახვეწილი და კარგი კონსტიტუცია, ასეთივე ჰქონდა ჩვენ საარჩევნო კოდექსი და ჯერ კიდევ 1919 წელს ვიდრე მთელ მსოფლიოში ქალები იბრძოდნენ საარჩევნო უფლების მიღებისთვის, გულისხმობ რა თქმა უნდა აქტიურ საარჩევნო უფლებას, რომ მათ ხმისმიცემის უფლება ჰქონოდათ. ჩვენთან უკვე არსებობდა ქალებისთვის, მათ შორის პასიური საარჩევნო უფლება და იცით თქვენ, რომ სხვადასხვა პარტიული სიებიდან 20-მდე ქალი იყრიდა კენს და 5 მათგანი არჩეულიც იქნა ეს მაშინდელ ეროვნულ კრებაში, რომელსაც მერე კიდე დამატებით უნდა მიეყვანა ასე ვთქვა პარლამენტის არჩევნებამდე, თუმცა ყოველას გახსოვთ მერე საბჭოთა ოკუპაცია. ასევე გეტყვით, რომ საქართველოს მაშინ ყველა მოქალაქეს 20 წლის ასაკიდან ჰქონდა არჩევნებში მონაწილეობის მიღება და ეს საყოველთაობის პრინციპი მაშინაც გათვალისწინებული იყო და ბუნებრივია არანაირი შეზღუდვა იმაზე, რომ საქართველოს მოქალაქეს არ ჰქონდოდა არჩევნებში მონაწილეობის მიღების უფლება ასეთი რამ არ ყოფილა და კიდევ მეორე 20 წლის ასაკიდან ყველას ჰქონდა აქტიური საარჩევნო უფლება და ასევე პასიური საარჩევნო უფლება გარკვეული ასაკობრივი შეზღუდვიდან გამომდინარე, თორე არასქესის მიხედვით ერთ-ერთი პირველი ევროპაში და ერთ-ერთი პირველი შესაბამისად მაშინდელ მსოფლიოში სწორედ ჩვენ ქონდა. თუმცა მერე გახსოვთ თქვენ, როგორც გითხარით, საბჭოთა ოკუპაცია და მიუხედავად იმისა, რომ საბჭოთა კავშირის ახალი კონსტიტუციის მიღების მერე ტარდებოდა რეგულარული არჩევნები, როცა ჩვენ საარჩევნო პრინციპებზე საუბრობთ და იმაზე, თუ რისთვის ტარდება ზოგადად არჩევნები ნებისმიერ ქვეყანაში, იგულისხმება ხელისუფლების ცვლა, იგულისხმება გამჭვირვალობა, არჩევანის თავისუფლება და ბევრი სხვა პრინციპები, რომლებიც ახლავს როგორც წესი არჩევნების ჩატარებას, ასეთ რამეს, ასე ვთქვა, საბჭოთა კავშირში ადგილი არ ქონია. ერთ-ერთი პრინციპი, რაც მუდმივად იყო, ასე ვთქვა, დაცული იყო ის, რომ არჩევნები ტარდებოდა რეგულარულად დადგენილ ვადაში. ეს იყო ერთგვარი ზეიმი სამთვალსაზრისით, როცა ყველა მიდიოდა არჩევნებზე. ზოგიერთ შემთხვევაში კენჭისყრის დღე და პროცესი 2012 საათამდე გრძელდებოდა ხოლმე და რა თქმა უნდა, როგორც წესი აბსოლუტური უმრავლესობა იღებდა ხოლმე ამ არჩევნებში მონაწილეობას, არჩევნებში, სადაც ფაქტობრივად არჩევანის საშუალება არ იყო, რადგან იცით თქვენ, რომ მხოლოდ კომუნისტური პარტია არსებობდა, აკრძალული იყო სხვა პარტია და სხვა პარტიის საქმიანობა და ბიულეტენში ჩვენ ხდებოდა კომუნისტური პარტიის მიერ დასახელებული კანდიდატები და ნებისმიერი დონის არჩევნებზე და ასევე უპარტიოთა ბლოკი, რომლებიც ასევე იყვნენ ფაქტობრივად კომუნისტები, ოღონდ არ იყვნენ
პარტიის წევრები და რა თქმა უნდა წინასწარ ცნობილი იყო ვიზე უნდა გაეკეთებინათ არჩევანი. ამიტომ რა თქმა უნდა ამ პერიოდს ჩვენ ისტორიულად ბუნებრივია ვახსენებთ და ვიწევს ამ თემებზე საუბარი, მაგრამ უნდა ვთქვათ, რომ ამ პროცესს არჩევნებთან, რის გამოდაც წარდება ყველა დემოკრატიულ სახელმწიფოში არჩევნები, მას კავშირი არ ქონია. თუმცა საბჭოთა კავშირში იცი თქვენ უკვე ბოლოსკენ, ასე თქვა, 90-იანი წლების დასაწყისში, უკვე 85 წლიდან იწყება, ასე თქვა, ეგრეთ წოდებული გარდაქმნის პერიოდი და თელ საბჭოთა კავშირში, მაგრამ განსაკუთრებით ჩვენს ქვეყანაში, ბალტიისპირეთში ძალიან ძლიერდება, ასე თქვა, ეროვნული მოძრაობები, 98 წელს უკვე ძალიან აქტიურდება ეროვნული მოძრაობა, ხდება 1989 აპრილს ტრაგიკული ფურცელი ჩვენს ქვეყანაში, როცა მშვიდობიანი აქცია დაარბია საბჭოთა საქართველოს არმიამ, გარდაიცვალა უამრავი ადამიანი და ეს იყო კიდევ ერთი ბიძგი იმისა, რომ ფაქტობრივად 1990 წელს, თუმცა კიდევ მეორე საბჭოთა საქართველოში ამას მინდა რომ თქვენს ერთგვარად ასე ვთქვათ ყურადღება განსაკუთრებულად მიაქციოთ, იცვლება ჯერ ივნისში ფაქტობრივად უქმნება ყველა ნორმატიული აქტი და ფაქტობრივად ნულიდან ვიწყებთ ქვეყნის მშენებლობას, თუმცა კიდევ მეორე ისევ საბჭოთა საქართველო ვართ და უკვე აგვისტოში ჩვენ ვიღებთ ახალ საარჩევნო კოდექს, ანუ ეროვნული მოძრაობა აიძულებს საბჭოთა კომუნისტურ პარტიას საქართველოში შეცვალოს საარჩევნო კანონმდებლობა და პირველად საბჭოთა კავშირის ისტორიაში ბუნებრივია და რა თქმა უნდა ასევე საბჭოთა საქართველოს ისტორიაში ჩვენ უშვებთ მრავალპარტიული არჩევნების ჩატარებას და პირველი მრავალპარტიული არჩევნები ტარდება სწორედ 1990 წლის 28 ოქტომბერს, იმარჯვებს მაშინდელი ეროვნული მოძრაობის ყველაზე ძლიერი ბლოკი, მგვალი მაგი და თავისუფალი საქართველო, ამარცხებს კომუნისტურ პარტიას, როგორც პროპორციულ ნაწილში, ასევე მაჟორიტარულ ნაწილში და ჩვენ გვეყოლება უკვე პირველი პარლამენტი, საიდანაც ვიწყებთ ჩვენ ნათლას და ვამბობთ უკვე მერამდენი მოწვევის პარლამენტი ყავს. მაშინაც ძალიან სერიოზული დისკუსია იყო სწორედ საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებით. მაშინაც და ისევე როგორც მერე ყოველთვის ყველა ხელისუფლებას უფრო მეტად აწყობდა მაჟორიტარული საარჩევნო სისტემა, ან აი ამ შერეულ საარჩევნო სისტემაში უფრო მეტი მაჟორიტარული მდგენელი წილობრივად და საბოლოო ჯამში იქნა ასეთი გადაწყვეტილება მიღებული, რომ მაშინდელი უმაღლესი საბჭო, რომელსაც როგორც ერქვა მას საბჭოთა კავშირის დროს, იცვლება და მას ეწოდება უკვე უზენაესი საბჭო, თუმცა სწორედ ეს უზენაესი საბჭო აირჩევა 250 კაცის შემადგენლობით, მათ შორის 25 მაჟორიტარული სისტემით და 125 პროპორციული სისტემით, სწორედ ერთმანდატიანი მაჟორიტარული ოლქებით და ცალკე კიდე პროპორციული სიებით. თუმცა მაშინ ჩვენ მქონდა 4%-იანი ბარიერი და თუ მოგიხერხდებათ ახლა თქვენ რო უბრალო წლების მიხედვით მოინიშნოთ, ასე ვთქვათ, საარჩევნო ბარიერის საკითხი და წლების მიხედვით უბრალო ჩაინიშნოთ რა როგორი საარჩევნო ბარიერი ქონდა სხვადასხვა წლების მიხედვით, ეს კიდე გარკვეულ ცალკე წარმოდგენას შეგიქმნით თქვენ ამ პროცესთან დაკავშირებითაც და საარჩევნო ბარიერი ბევრ ამაზე მეტყოლებს და ამას ცოტა მერე მოგვიანებით დაუბრუნდებით. მაშინ ჩვენ ქონდა 4%-იანი საარჩევნო ბარიერი და სწორედ ეს 4%-იანი საარჩევნო ბარიერი პროპორციულ ნაწილში, რა თქმა უნდა, გადალახა მხოლოდ ორმა პოლიტიკური პარტიამ, როგორც გითხარით, ეს იყო საქართველოს კომუნისტური პარტია და ბლოკი მგვალი მაგი და საქართველო. თუმცა მაჟორიტარულ ნაწილში იმ პარტიებმა, რომლებმაც იყო სახალხო ფრონტი, EDP, ასევე სხვა პარტიები, რომლებიც მონაწილეობდნენ ამ საარჩევნო პროცესში, ბუნებრივია, თუმცა მხოლოდ ორმა მათგანმა გადალახა პროპორციულში ბარიერი, მაგრამ მაჟორიტარების ნაწილი ასევე რამოდენიმე მათგანმა შეძლო გადაემარცხებინა, ასე ვთქვა, ორივე ძლიერი დომინანტი პარტია და მაჟორიტარები ასევე, ანუ მრავალპარტიული იყო ამ თვალსაზრისით მაშინდელი პარლამენტი, შეძლეს და ყავდათ საკუთარი წარმომადგენლები მაჟორიტარები და რეგიონები და სწორედ აი ერთმანდატიანი მაჟორიტარული ოლქებიდან. შეკითხვა ხო არა გვაქვს ამ ნაწილზე?
კარგი. მაშინ თქვენ ის ნებართვით გავაგრძელებ. მე იცი თქვენ რომ ხდება სამწუხაროდ სახელმწიფო სამხედრო გადატრიალება 1991-92 წლები ძალიან ძიმე პერიოდი ჩვენი ქვეყნისთვის სხვათა შორის მიუხედავად იმისა რომ ჩვენ მოქვეყარამ ყველაზე მეტი იბრძოლა და ყველაზე მეტი სისხლი გაიღო საქართველოს დამოუკიდებლობისთვის და განსაკუთრებული და გამორჩეული წვლილი შევიტანეთ რა თქმა უნდა საბჭოთა კავშირის დაშლაში იგივე იყო მე 9 იანვარი 90 წელს ასევე ძალიან ძიმე თარიღი აზერბაიჯანისთვის ბაქოს მოვლენები მე უკვე იქით ბალტიისპირეთშიც მაინც რაღაცნაირად აი მოხდა რომ მაშინ როცა მთელმა მსოფლიომ აღიარა და დაიშალა საბჭოთა კავშირი ბელორუსი ბელოვეში სადაც ფაშისტებმა ლიდერებმა ხელი მოაწერეს საბჭოთა კავშირის დაშლა სამწუხაროდ უკვე დამოუკიდებლობა გამოცხადებულმა საქართველომ მოახერხა ბრჭყალებში და დაიწყო სამოქალაქო ომი და სამხედრო და სახელმწიფო გადატრიალება ზუსტად იმ დღეს იმ თარიღში. გარდა არჩევნებისა, რომელიც ჩვენ 1990 წლის 28 ოქტომბერს ჩავატარეთ, გახსოვთ თქვენ, ასევე 1991 წლის 31 მარტს ჩატარდა რეფერენდუმი და ამავდროულად ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები, ამ საკითხზე ცოტა მოგვიანებით ცალკე გეტყვით, თუმცა უნდა ვთქვათ, რომ სწორედ 91 წლის 31 მარტის რეფერენდუმი, რომელშიც მასშტაბით საქართველოს მასშტაბით ჩატარდა, ბუნებრივია, მოსახლეობის 90-ზე მეტმა პროცენტმა მიიღო მონაწილეობა და ეს 10%-ია, თქვათ, ვინც არჩევნებში არ მიიღო მონაწილეობა, მაშინაც სამწუხაროდ სწორედ აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის ტერიტორიაზე მოსახლეობის პასიურობამ არ გაიქონია გავლენა ამ პროცესზე, თუმცა 90%-ზე მეტმა მიიღო როგორც გითხარით მონაწილეობა და აი ამ 90%-ის 98%-მა მაშინ შეკითხვაზე ხარს უჭერენ თუ არა საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენას დეკლარაციის, აი პირველი რესპუბლიკის დეკლარაციის მიხედვით, როცა ჩვენ 1918 წლის 26 მაისს გამოაცხადეთ დეკლარაცია, აი ამ დეკლარაციის მიხედვით აღდგენას და როგორც გითხარით 90%-მა კითხვას კი ან არა უპასუხა დადებითი პასუხით კი და სწორედ რეფერენდუმის გადაწყვეტილება გახდა საფუძველი იმისა, რომ ჩვენ 1991 წლის 9 აპრილს სწორედ ჩვენი ამ ძალიან სისხლიანი და პირნეული ტრაგედიიდან სიმბოლურად ორი წლის თავზე მაშინდელმა უზენაესმა საბჭომ გამოაცხადა საქართველოს დამოუკიდებლობა. თქვენ იცით, რომ არჩევნები სამი სახის არის, ასე ვთქვათ, კონკრეტულად თვითონ არჩევნებს თუ მივადევნებთ თვალში გულისხმება, როცა არჩევნებით ვირჩევთ ამა თუ იმ ორგანოს, ესე იგი როგორც ეს საპრეზიდენტო არჩევნები, საპარლამენტო არჩევნები და ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებზეები, თუ საჭირო იქნება მე საარჩევნო სისტემასაც და სახელმწიფო მმართველობის ხომს მე თავი კიდე შევეხოთ, თუმცა გეტყვით, რომ ასევე არჩევნების პრინციპი ტარდება, ანუ კენჭისყრა ტარდება, თუმცა ჩვენ ვატარებთ ან რეფერენდუმს, ან პლებისციტს. ჩვენ ქვეყანაში საბოლოო ჯამში სწორედ აი ამ 90 წლიდან მოყოლებული უკვე 33 სხვადასხვა დონის არჩევნები ჩატარდა, სხვადასხვა პრინციპის და ეს რაოდენობას და ჩამონათვლებს მე შეგვიძლია გავიაროთ და მათ შორის ბუნებრივია უნდა ვახსენოთ აუცილებლად ორი რეფერენდუმი და ორი პლებისციტი. რეფერენდუმის და პლებისციტის არჩევნებისგან სწორედ იმიტომ განსხვავდება, რომ ამ შემთხვევაში არავის არ ვირჩევთ, უბრალოდ კითხვაზე ან კითხვებზე უნდა გავცეთ პასუხი, სადაც სულ ორი პასუხია შეკითხვაზე, ან კი ან არა. პროცედურა ერთი და იგივეა პლებისციტის და რეფერენდუმსაც, თუმცა განსხვავება არის ის, რომ რეფერენდუმზე მიღებული გადაწყვეტილება ამ შემთხვევაში არის სავალდებულო შესასრულებლად ნებისმიერი მთავრობისთვის, თუმცა პლებისციტი არის არეკომენდაციო ხასიათის. აი ამ პრინციპიდან გამომდინარე რეფერენდუმის ჩატარება ქვეყნის რომელიმე მასშტაბში რეგიონში არის დაუშვებელი და აუცილებელია, რომ რეფერენდუმი ჩატარდეს მთელი ქვეყნის მასშტაბით. ჩვენ სამწუხაროდ მეორე რეფერენდუმი, რომელიც 2003 წელს ჩავატარეთ, რა თქმა უნდა, მთელი ქვეყნის მასშტაბით ვერ ჩავატარეთ, სწორედ აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის აში ჩვენი სუვერენიტეტის ვერ გავრცელების და იურისდიქციის ვერ გავრცელების გამო, თუმცა სადაც შევძელით ჩვენ, სადაც ვრცელდებოდა ჩვენი
იურისდიქცია და სუვერენიტეტი ბუნებრივია იქ იმ ფარგლებში გაიმართა კიდეც რეფერენდუმი, მაგრამ პლებისციტი იმის გამო ის ასე ვთქვათ სარეკომენდაციო ხასიათის არის, შესაძლებელია ჩატარდეს მაგალითად ქვეყნის რომელიმე ნაწილში. აი არ ვიცი ხა რამდენად შეიძლება გამოგვადგეს ეს მაგალითი და აგონირული იყოს მაგალითის მოსაყვანადე საკითხი, მაგრამ მაგალითად ნესკრაჰესის საკითხი იმის გამო რომ ის შენდება მაგალითად იმერეთში, აი იმერეთის ისტორიული მხარეში და შეგახსენებთ რომ ჩვენ თუ რეგიონულ მოწყობაზე ვისაუბრებთ, რეგიონულ მოწყობა ჩვენ არ გვაგვაჩნია, ხო, ჩვენ არა ვართ ასე თქვა ფედერალური სახელმწიფო, არც უნიტარული კლასიკური გაგები, თუმცა ეს ალბათ სხვა თემაა, მაგრამ რომ წარმოვიდგინოთ, რომ იმერეთის რეგიონში ვკითხოთ, უნდა აშენდეს თუ არა ნესკრაჰესი, ხო? რატო? იმიტომ რომ ერთმან დაიფაროს და თუ ის რისკები არსებობს და რაღაცა შეიძლება მოხდეს, დაზარალდება პირველ რიგში იმერეთის რეგიონი და არა მაგალითად კახეთი, ხო? ან სვანეთი, რომელიც სულ სხვაგან არის, ან შიდა ქართლი, ხო? ამიტომ შორო პლებისიტი მაგალითად ავაშენოთ თუ არა ნესკრაჰესი, ამას რა ვინ არ ჩაატარებს გასაგები, მაგრამ როგორც მაგალითად რო წარმოვიდგინოთ თუ ჩატარდება ასეთი პლებისიტი, რატომ უნდა ვკითხოთ კახელებს უნდა აშენდეს თუ არა ნესკრაჰესი, მაგრამ უნდა ვკითხოთ იმერლებს, ხო? ამიტომ პლებისიტი ყველა შემთხვევაში ექნება სარეკომენდაციო ხასიათი და მეორე ხელისუფლებამ გადაწყვიტოს ასე თქვა როგორ უნდა მოიქცეს. ეს არ ვიცი კიდევ მეორე რამდენად გამოდგება მაგალითად, ეს ასე ვთქვათ კიდე ცალკე სამსჯელო თემაა, უბრალოდ პრინციპი რომ მინდა აღიხსნათ, მაგრამ რეფერენდუმი სწორედ იმის გამო რომ საერთო სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის საკითხებს ეხება, არ შეიძლება ასეთი რეფერენდუმი ჩატარდეს ქვეყნის რომელიმე რეგიონში და მერე სავალდებულო გახდეს ხელისუფლებისთვის შესასრულებლად, და თუ ხელისუფლება შეასრულებს ბუნებრივია რეფერენდუმზე მიღებულ გადაწყვეტილებას, ეს სავალდებულო გახდეს ყველასთვის შესასრულებლად მთელი ქვეყნის მასშტაბით, მაგრამ აღმოჩნდეს, რომ გადაწყვეტილების მიღები იყოს მხოლოდ ერთი რეგიონი. აქვე გეტყვით რომ და შეგახსენებთ, რომ ჩვენ ასევე ჩავატარეთ რეფერენდუმი 2003 წელს 2 ნოემბრის საპარლამენტო არჩევნებთან ერთად, სადაც ასევე საქართველოს მოსახლეობა მიიღო გადაწყვეტილება შემცირებულიყო თუ არა 255-დან საქართველოს პარლამენტის წარეოდენობა 150-მდე, და იქაც მოსახლეობა მოაპასუხა უმრავლესობა 60%-ზე მეტმა დიახ, და ამიტომ უკვე შემდგომი მოწვევის პარლამენტი, არა იმ მოწვევის პარლამენტი, არამედ შემდგომი მოწვევის პარლამენტი 2008 წლიდან უკვე ჩვენ გვაქვს 250-იანი, და აქვე შეგახსენეთ, რომ რეფერენდუმზე მიღებული გადაწყვეტილების შეცვლა მხოლოდ რეფერენდუმის გზით შეიძლება, ამიტომ საქართველოს პარლამენტმა რომ მოინდომოს საკონსტიტუციო უმრავლესობა, მან გაზრდა რაოდენობის ან პირიქით შემცირება ვერ განახორციელებს, სწორედ იმიტომ რომ ჩვენ მივიღეთ ეს გადაწყვეტილება ხალხმა და ბუნებრივია ამ გადაწყვეტილებას ისევე უნდა ეყაროს კენჭი რეფერენდუმზე და ისევე ხალხმა გასაზღვროს, მაგალითად გაიზარდოს თუ შემცირდეს სამომავლოდ, თუ ასე საკითხი დადგება მაგალითად პარლამენტის წევრთა რაოდენობა. რა შეეხება პლებისციტს, პლებისციტთან დაკავშირებით გეტყვით, რომ ჩვენ რიგარი საპრეზიდენტო არჩევნების დროს ჩავატარეთ პლებისციტი, რომელიც უკავშირდებოდა სხვა შორის ეხლა ძალიან აქტიურ თემას, არჩევნების თარიღის განსაზღვრას, ოღონდ იქ არის ხო რიგარეში არჩევნებზე საუბარი, არამედ არჩევნების თარიღის განსაზღვრაზე. მაშინ შეეკითხა მოსახლეობას ხელისუფლება უნდოდა თუ არა საპარლამენტო არჩევნები ჩატარებულიყო არა 2008 წლის შემოდგომაზე, არამედ 2008 წლის გაზრდაზე, და აქაც აბსოლუტურმა უმრავლესობამ ფაქტობრივად უპასუხა, რომ კი, და სწორედ ამიტომ საპარლამენტო არჩევნები ჩატარდა მაისში და არა ოქტომბერში, როგორც მანამდე იყო განსაზღვრული, და მერე უკვე მაისის არჩევნებთან ერთად ჩავატარეთ ჩვენ პლებისციტი, რომელიც ჩატარდა იმით, რომ გამოგვეკვლია მყარამდენი პროცენტი უჭერდა საქართველოს მოსახლეობას ევროკავშირში და ნატოში საქართველოს გაწევრიანებას, და იცით ჩვენ ასე ვთქვათ ჩვენ ევროატლანტიკური არჩევანი და ვამაყობთ ამით, რომ მაშინაც 70%-ზე მეტ მოუპასუხა კი, და მერე არ ჩატარებულა არცერთი კვლევა, სადაც ეს კითხვა დაისვა და საქართველოს მოსახლეობის 70%-ზე ნაკლებს არასოდეს არ უპასუხია, რომ კი, ჩვენ ერთგული ვართ ჩვენი ევროატლანტიკური არჩევანის და ევროატლანტიკური სტრუქტურებში გაწევრიანების, და ასე რომ ეს არ არის რომელიმე პარტიის ან ხელისუფლების არჩევანი, ეს ყველა ჩვენგანის არჩევანია, და რა თქმა უნდა ყველა ხელისუფლება ვალდებულია კიდევ უფრო მეტი გააკეთოს იმისათვის, რომ ჩვენ დავხვდეთ ევროკავშირის და ნატოს წევრები, და უფრო მეტიც შეგახსენებთ, რომ 2017 წელს, როცა ჩვენ მივიღეთ
საქართველოს კონსტიტუციის ფაქტობრივად ახალი რედაქცია, ფაქტობრივად ახალი კონსტიტუცია დაიწერა, იქ არის შესაბამისი უბუხლი, რომელიც ავალდებულებს პირდაპირ კონსტიტუციურ ორგანოებს, რომ მათი კომპეტენციის ფარგლებში ყველაფერი გააკეთონ იმისათვის, რომ ჩვენ გავწევრიანდეთ ნატოსა და ევროკავშირში. თუ ამ თემაზეც არის რამე შეკითხვა, კი ბატონო მზათაურ, თუ არა გავაგრძელოთ ასე თქვა საპარლამენტო არჩევნების და ზოგადად არჩევნების ისტორიის მიმოხილვა. არ არის შეკითხვები? კარგი, თუ გნებოთ, მაშინ მოინიშნეთ ეს შეკითხვები, როგორც თქვენ გითხარით მანამდე და შევთანხმდეთ და მერე კითხვა-პასუხის რეჟიმში მოინიშნოთ ყველა ეს შეკითხვები, რომელიც თქვენთვის იქნება საინტერესო. მე როგორც გითხარით, ჩვენ 33 არჩევნები ჩავატარეთ, მათ შორის ორი რეფერენდუმი და პლებისიტი, რომელზეც უკვე გესაუბრეთ. ჩვენ უკვე გვყავს მეათე მოწვევის პარლამენტი, რაც იმას ნიშნავს, რომ არ ჩერჩატა საპარლამენტო არჩევნები. თუმცა თარიღების მიხედვით, როცა მიუყვებით თქვენ ნახავთ, რომ მათ შორის ერთი მოწვევის პარლამენტი ორ სხვადასხვა წელს ავირჩიეთ, ამიტომ ორივე მოწვევის ითვლებოდა ეს პარლამენტი ამ თვალსაზრისით, რაც შეეხება ასე თქვა საპრეზიდენტო არჩევნებს. ჩვენ უკვე ჩავატარეთ 7 საპრეზიდენტო არჩევნები. ბოლო საპრეზიდენტო არჩევნები იყო ისტორიული იმ თვალსაზრისით, რომ მანამდე ჩვენ არ გვქონია არჩევნების მეორე ტური საპრეზიდენტო არჩევნებში და ასევე ისტორიული იმის გამო, რომ ეს იყო ბოლო პირდაპირი არჩევნები. ჩვენ ბოლო ჯერ ავირჩიეთ პრეზიდენტი პირდაპირი წესით უშუალოდ საქართველოს მოსახლეობამ და თქვენ იცით, რომ 2024 წელს უკვე ხმოსნები, ანუ 300-კაციანი საარჩევნო კოლეგია, ასე თქვა, დაირჩევს საქართველოს პრეზიდენტს. ეს იქნება 150 პარლამენტის წევრი. უკვე იმ მოწვევის პარლამენტი იგულისხმება და არა ამ მოწვევის, არამედ 2024 წელს არჩეული პარლამენტის წევრები და ახლა აგერ უკვე 2021 წელს არჩეული საქართველოს თვითმმართველობის არჩევნების საკრებულოებში წარმომადგენლობითი ორგანოებიდან შესაბამისი კვოტირებით პროპორციული ნაწილიდან დელეგატები და სწორედ ეს მათ შორის აფხაზეთის და აჭარის უმაღლესი საბჭოს წევრები აირჩევენ უკვე საქართველოს პრეზიდენტს, როგორც გითხარით. ჩვენ გვაქვს ასევე, როგორც გითხარით, მხოლოდ ერთი არჩევნები სამწუხაროდ აფხაზეთის უმაღლესი საბჭოსი, რომელიც ჩატარდა მაშინდელი აფხაზეთის ტერიტორიაზე და იურიდიულად ეს უმაღლესი საბჭო ახლაც აგრძელებს იცი თქვენ ფუნქციონირებას, სწორედ იმიტომ, რომ აქ ყველა მოსახლეობის, ვინც მაშინ იქ ცხოვრობდა, მანდატი ტექნიკურად ჩვენ რა თქმა უნდა შეგვიძლია ჩავატაროთ არჩევნები და უშუალოდ მხოლოდ დევნილები, ვისაც აქვთ იურიდიული მისამართი აფხაზეთის ტერიტორიაზე, მათ მიიღონ მარტო ამ არჩევნებში მონაწილეობა, მხოლოდ მათზე გაიცეს ბიულეტენი. თუმცა რა თქმა უნდა, ეს არ იქნება იმ იურიდიული ძალის, რომელიც ჩვენ გვქონდა 91 წელს და ამიტომ უმაღლეს საბჭოს უგრძელდება, ასე თქვა, დღემდე აი მოყოლებული უკვე 30 წელია, სწორედ ამის გამო უფლება მოსილება. რაც შეეხება აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის არჩევნებს, ამ თვალსაზრისით ჩვენ უკვე მე7 მოწვევის უმაღლესი საბჭო ყავს აჭარაში და ბოლო ფაქტობრივად მოყოლებული 2012 წლიდან ემთხვევა უშუალოდ საქართველოს პარლამენტის არჩევნების დღეს, ერთ დღეს იმართება ორივე კენჭისხრა, სწორედ იმიტომ, რომ აჭარისთვის ასე თქვა დამატებითი ხარჯები აღარ იქნება გაღებული ამ არჩევნებისთვის, უბრალოდ იქ გაიცემა დამატებითი ბიულეტენები, რა თქმა უნდა, როგორც პროპორციულ, ასევე მაჟორიტარულ ნაწილში. ახლა საპარლამენტო არჩევნების ისტორია გავაგრძელოთ. სახელმწიფო გადატრიალების მერე, ასე თქვა, შეუწყდა უფლებამოსილება 90 წელს არჩეულ მაშინდელ უზენაეს საბჭოს და უკვე 92 წლის ოქტომბერში დაინიშნა საპარლამენტო არჩევნები და მაშინ, ასე ვთქვათ, კონფიგურაცია შეიცვალა, თუმცა დარჩა შერეული საარჩევნო სისტემა, თუმცა შეიცვალა საარჩევნო ბარიერი. და წეხან მეკითხოვეთ, რომ თქვენ ამისთვის, ასე ვთქვათ, მიგექციათ ყურადღება და შეგახსენებთ, რომ ჩვენ მაშინ კონდა 90 წელს, ასე ვთქვათ, 4%-იანი საარჩევნო ბარიერი და უკვე 92 წელს იქნა შემოღებული 4%-იანი ბარიერი. შესაბამისად, უკვე 24-მა პოლიტიკურმა პარტიამ შეძლო და გადალახა საარჩევნო ბარიერი. რა იყო თქვენი აზრით მიზეზი იმისა, რომ საარჩევნო ბარიერი, ასე ვთქვათ, იქნა დაწეული?
ალბათ, იმიტომ რომ ბევრ მხარეს მიიღო მონაწილეობა და პრო დემოკრატიული ყოფილიყო. ხო, ნახეთ, ეხა წარმოიდგინეთ თქვენ, რაც უფრო მაღალი იქნებოდა საარჩევნო ბარიერი, ბუნებრივი არჩევნებში მონაწილეობის სურვილი შეიძლება უფრო ნაკლები ყოფილიყო და რაც ყველაზე მთავარია, ასე ვთქვათ, მეორე უკვე ნაკლებს ქონოდა არჩევნებში მონაწილეობის სურვილი და რაც ყველაზე მთავარია, პარლამენტში მოხვედრის შანსი. ამიტომ, როცა ფაქტობრივად ქვეყანაში სამოქალაქო ომი მიდიოდა და პოლიტიკური პროცესები ქუჩაში იყო გადასული, ამ ქაოსში ქვეყანა ახერხებს, პარალელურად იცი თქვენ რომ უკვე 14 აგვისტოს ფაქტობრივად დაიწყო აფხაზეთში ომი, ახერხებს ქვეყანა პარლამენტის არჩევნების ჩატარებას და რა თქმა უნდა, მაშინ უკვე შევარდნაძისთვის ამოცანა იყო, რომ რაც შეიძლება ლეგიტიმური ყოფილიყო მაშინდელი არჩეული პარლამენტი და რაც შეიძლება მეტი პარტია ყოფილიყო ამ ამ მოწვევის პარლამენტში და ნუ ფაქტობრივად როგორც გითხარით ასეც მოხდა და 11 ოქტომბრის არჩევნებში 24 პოლიტიკურმა პარტიამ გადალახა საარჩევნო ბარიერი, თუმცა მაშინ უნდა ითქვას პარლამენტი იყო 150 კაციანი, თუმცა აი კონფიგურაცია შერეული საარჩევნო სისტემა 75-75-ზე ფაქტობრივად დარჩა. შემდეგ უკვე ჩვენ გვაქვს 95 წელს მიღებული ახალი კონსტიტუცია, ხო, რომლის დღესაც კუბი კონსტიტუციის მიღების თარიღად სწორედ ეს კონსტიტუცია ითვლება და მე თქვენ გითხარით, რომ 2017 წელში ფაქტობრივად ახალი რედაქცია მივიღეთ, მაგრამ მაინც აი წელს მიღებულ 2017 წელს მიღებულ კონსტიტუციაზე ხელს მაინც აწერს, ასე ვთქვათ, ედუარდ ჩევარდანაძე და კონსტიტუციის მიღების თარიღად არის მაინც 95 წლის 24 ოქტომბერი. აქაც უკვე შეიცვალა კონფიგურაცია და ჩვენ გავხდით უკვე საპრეზიდენტო რესპუბლიკა, ისევე როგორც 91 წლის 14 აპრილს ჩვენ გამოვაცხადეთ საპრეზიდენტო რესპუბლიკა და პირველი საპრეზიდენტო არჩევნები ჩვენ კონდო 26 მაის 91 წელს დაავირჩიეთ საქართველოს პრეზიდენტად ზვიად გამსახურდია, მაშინაც ჩვენ ქონდა 50%-იანი ბარიერი, თუმცა რა თქმა უნდა ზვიად გამსახურდიასაც მოუწია დევნილობაში წასვლა უზენაეს საბჭოსაც და ფაქტობრივად უკვე 92 წლის მოწვევის პარლამენტში ჩვენ ყავდა როგორც გითხარით დაბალი საარჩევნო ბარიერი 24 პოლიტიკური პარტია, თუმცა ამავე არჩევნების დროს ედუარდ ჩევარდნაძე მაშინ პირდაპირ წესით სახელმწიფოს მეთაურად არჩევინა თავის საქართველოს მოსახლეობას. ეს იყო ფაქტობრივად სახელმწიფო მეთაური, რომელიც ხელმძღვანელობდა აღმასრულებელ ხელისუფლებასაც, პარალელურად პრემიერ-მინისტრის პოსტიც არსებობდა და პარლამენტს ყავდა თავმჯდომარე, მაგრამ პარლამენტის სხდომებიც ასე ვთქვათ ორივე სახელმწიფო შტოს განკარგავდა ასე ვთქვათ მაშინდელი სახელმწიფოს მეთაური, თუმცა საქართველოს კონსტიტუციის მიღების მერე უკვე განისაზღვრა საპრეზიდენტო რესპუბლიკა და უკვე 1995 წელს ჩვენ შევცვალეთ როგორც გითხარით, როგორც მოდელი საქართველოს პარლამენტის, გაიზარდა პარლამენტის წევრთა რაოდენობა და 235-ით განისაზღვრა 85 ჩვენ ვირჩევდით ასე ვთქვათ მაჟორიტარული ოლქების მიხედვით, ტერიტორიული მოწყობის პრინციპით, ერთმანდატიანი ოლქებიდან და 150 წევრი უკვე პარტიული მდგენელით განისაზღვრა. ამიტომ 95 წელს ჩატარებულ 5 ნოემბრის არჩევნები ერთდროულად ჩატარდა როგორც საპრეზიდენტო არჩევნები და საქართველოს პრეზიდენტად არჩეული იქნა ედუარდ ჩევარდნაძე და ასევე 5 ნოემბერს იქნა არჩეული უკვე საქართველოს პარლამენტი კიდევ მეორემ უფრო მეტი რაოდენობით. თუმცა როგორც გითხარით, ამ საკონსტიტუციო ცვლილებაში განისაზღვრა მათ შორის საარჩევნო ბარიერი და განისაზღვრა 5%-ით. ესეც მინდა რომ მოინიშნოთ და ნახეთ აქაც ასე ვთქვათ პასუხი უკვე იმ რეალობაზე, იმ პოლიტიკურ რეალობაზე, რაც ხდებოდა ჩვენ ქვეყანაში, წევრ საარჩევნო ბარიერს და თუ 3 წლით ადრე 2%-იანი საარჩევნო ბარიერი გადალახა, როგორც გითხარით, 24-მა საარჩევნო სუბიექტმა და პოლიტიკურმა პარტიამ, 95 წლის პარლამენტში ხდება მხოლოდ 3 საარჩევნო სუბიექტი და ძალიან ბევრი იყო ახლოს ყოველ 5%-იან ზღვარში. თუმცა თქვენ წარმოიდგინეთ, რომ პროპორციული ხმების, ანუ მოსული ამორჩევლების ნამდვილი ხმების 65%-ი დაიკარგა. დაიკარგა იგულისხმება ის, რომ 65% მანდატების ვერ გადავიდა და ვერ აისახა მანდატებში და წარმოიდგინე 65% მოქალაქეების არჩევანი ვერ შემოხვდა პარლამენტში.
რატო? იმიტომ რომ ყველამ ჩათვალა, რომ თუ მანამდე დამოუკიდებლად მათ შეძლეს თავშოთ 2%-იანი ბარიერის გადალახვა, რა პრობლემა იყო ეხლა ასე ვთქვათ, დამოუკიდებლად გადაელახათ 5%-იანი ბარიერი და იგივე კომუნისტური პარტიები სხვადასხვა რომელიც იყო დაშლილი ასე ვთქვათ და მაინც რომ თუ დავაჯამებთ საკმაოდ სოლიდური რაოდენობა გამოვიდოდათ იგივე ზვიად გამსახურდიას მომხრეების პარტიები, რომლებიც ასევე დაიშალენ და გახსოთ უკვე თქვენ რომ სამცხოვრო 1995 წელს ზვიად გამსახურდია საქართველოს პირველი პრეზიდენტი უკვე გარდაცვლილი იყო და ამიტომ სიერთიანი მოძრაობა სამთვალსადრესით დაიშალა და წარმოიდგინეთ თქვენ მოქალაქთა კავშირმა 23%-იანი მხარდაჭერით პროპორციულ ნაწილში მოახერხა ფაქტობრივად საკონსტიტუციო უმრავლესობის ჩამოყალიბება, იმიტომ რომ 65% მანდატების გადანაწილდა უკვე იმ პარტიებს შორის, რომლებმაც გადალახეს საარჩევნო ბარიერი და რა თქმა უნდა, კიდევ მეორე შეიძლება თქვენ უცნაურად გეჩვენოთ, მაგრამ 65%-ის არჩევანი დარჩა პარლამენტს მიღმა. და მხოლოდ სამმა საარჩევნო სუბიექტმა, ამ შემთხვევაში მოქალაქთა კავშირმა, მაშინდელმა აღორძინებამდე ეროვნულ დემოკრატიულმა პარტიამ შეძლეს აი ამ 5%-იანი საარჩევნო ბარიერის გადალახვა. პარლამენტის წევრთა რაოდენობა გვაქვს, როგორც გითხარით, 150 პროპორციულით და 85 მაჟორიტარული ოლქებით. 99-ში ჩვენ ასევე არ გვეცვლება საარჩევნო სისტემა, თუმცა გვეცვლება საარჩევნო ბარიერი. და უნდა ითქვას, რომ მაშინ ჩვენ ფაქტობრივად შემოვიღეთ სოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე მაღალი საარჩევნო ბარიერი. ახლა ყველაზე მაღალი საარჩევნო ბარიერი აქვს ჩვენ მეზობელ თურქეთს, თელს სოფლიოში და 7% აქვს ასევე ყაზახეს, თუმცა ჩვენ სწორედ მაშინ 95 წლის მოწვევის პარლამენტმა შემოიღო 7%-იანი საარჩევნო ბარიერი. ფაქტობრივად სწორედ იმიტომ, რომ მაშინ ვინც იყვნენ პარლამენტში, ჩათვალეს, თუ ჩვენ ახლა ავწევთ ბარიერს, კიდევ უფრო მეტ პოლიტიკურ პარტიას გაუჭირდება პარლამენტში მოხვედრა და ისევ ასე ვთქვათ, ჩვენ ვიქნებით, ანუ როგორც მანამდე დაიკარგა ასე ვთქვათ 65% ხმების, როგორც მე უკვე გითხარით, იგივე ხდება ამ თვალსაზრისითაც და 7%-იან ბარიერს უკვე 99-ის პარლამენტში გადალახავს ასევე სამი საარჩევნო სუბიექტი, მაშინდელი მოქალაქეთა კავშირი, აღორძინება და უკვე მრეწველების პარტია EDP, რომელმაც მანამდე გადალახა 5%-იანი ბარიერი და იყო ერთ-ერთი ინიციატორი ბარიერის აწევის, საერთოდ ვეღარ ხვდება პარლამენტში, თუმცა უნდა დავაზუსტოთ, რომ EDP-მ ვერც 5%-იანი ბარიერი აი არჩევნების შედეგების მიხედვით ვერ გადალახა. სწორედ აი ამ რეალობიდან გამომდინარე, როცა EDP შუაზე გაიყო იმოწვევის პარლამენტში, მაგრამ გაჩნდა ახალი პოლიტიკური ძალა, მრეწველობა გადაარჩენ საქართველოს, რომელიც მოხდა მაშინ პარლამენტში. მაშინაც უნდა ითქვას, რომ ფაქტობრივად სადღაც 15% დაიკარგა მაშინ ხმების, ვერ გადაისახა მანდატებში, რაც შეეხება მაჟორიტარულ ნაწილს, რა თქმა უნდა, ასევე ამ პარტიებმა, რომლებაც მიაღწიეს წარმატებას, შეძლეს მეტი მაჟორიტარის გაყვანა და მაგრამ ასევე დამოუკიდებელი 17 მანდატი გათამაშდა, ასე ვთქვათ, ამ არჩევნების დროს და 17-მა პარტიამ შეძლო, სხვადასხვა პარტიებმა შეძლეს მაჟორიტარების გაყვანა, მაგრამ 17 დამოუკიდებელი კანდიდატი გავიდა. დამოუკიდებელი კანდიდატი ნიშნავს, რომ მათი წარმომადგენელი არ იყო არცერთი პოლიტიკური პარტია და ფაქტობრივად დამოუკიდებელმა კანდიდატებმა შეძლეს მთელი პოლიტიკური სპექტრის დამარცხება. თუმცა თუ ჩვენ ამ რიცხვსაც დავაკვირდებით 95-ში, მერე 19-ში, მერე უკვე 2003-ში, სულ უფრო მცირდება დამოუკიდებელი კანდიდატების, გამარჯვებული კანდიდატების რაოდენობა, იმიტომ რომ უკვე პოლიტიკური პარტიები შეიწოვენ თუ ამ სიტყვას ვიხმართ სწორად, უკვე ამ დამოუკიდებელ კანდიდატებს, ან ეს ძლიერი დამოუკიდებელი კანდიდატები უკვე ეძებენ მფარველობას რომელიმე პარტიაში და ფაქტობრივად ერთი და იგივე სახელები, რომლებიც მანამდე იმარჯვებდნენ დამოუკიდებელი სახით უკვე პარტიის დაყენებული კანდიდატები არიან. ჩვენ ახლა გვყავს პარლამენტში მაჟორიტარი დეპუტატები, რომლებიც სხვადასხვა დროს სხვადასხვა პარტიის კანდიდატები იყვნენ საქართველოს პარლამენტში. ზოგიერთი მათგანი ახლა მოწვევის პარლამენტში მაჟორიტარული წესით ვერ მოხვდა, პარობო პარტიულში, მაგრამ არ შესულან პარლამენტში, მაგრამ თქვენ ალბათ ნახავდით Facebook-ში სხვადასხვა კანდიდატების მაჟორიტარულ პოსტერებს, ასე ვთქვათ, პლაკატებს, სადაც სხვადასხვა დროს სხვადასხვა პარტიები იყვნენ
მათი წარმოგენები, ამიტომ ამ სივრცეში მაჟორიტარული ნაწილი მყავს შედულობაში სულ უფრო ნაკლები დარჩა დამოუკიდებელი კანდიდატები. რაც შეეხება უკვე 2003 წლის პარლამენტს, რომელიც 2003 წლის ორნოებზე ჩატარდა ეს არჩევნები, აი რეფერენდუმთან ერთად, რომელთან დაკავშირებითაც მე უკვე გესაუბრეთ, ამ არჩევნების შედეგები იცით თქვენ, გაბათილდა ამ არჩევნების გაყალბებას მოყვა მაშინ რევოლუცია და უზენესმა სასამართლომ გააუქმა აი ამ გაყალბებული არჩევნების მხოლოდ პროპორციული ნაწილი, ანუ მაჟორიტარული ნაწილი დარჩა და არჩეული მაჟორიტარები დარჩნენ პარლამენტის წევრებად და ამიტომ 2004 წელს მარტში ჩატარდა უკვე განმეორებითი არჩევნები, ფაქტობრივად ხელახალი არჩევნები. იგულისხმება ის, რომ 150 მანდატი, რომელიც განაწილდა პროპორციული წესით, ჩაითვალა ბათილად და დაინიშნა ხელახალი არჩევნები ამ თვალსაზრისით და ამიტომ აი ამ მოწვევის პარლამენტს, რომელიც ერთობლივად მუშაობდნენ 2008 წლის მარტამდე, მაინც ერთდროულად ორი მოწვევის პარლამენტი ეწოდება, იმიტომ რომ პარლამენტის დაკომპლექტება ორი სხვადასხვა არჩევნებისგან მოხდა და ეს მოწვევის პარლამენტი ასეც არის ისტორიაში შესული 2003-2004 წლის პარლამენტი, ანუ სხვადასხვა მოწვევის, ასე ვთქვა, და ამ თვალსაზრისით თუ ამას მივადევნებთ თვალს. მე მიუხედავად იმისა, როგორც გითხარით, რეფერენდუმზე უკვე გადაწყვეტილება იქნა მიღებული, რომ 150 წევრიანი უნდა ყოფილიყო პარლამენტი, ეს არ აისახა მათ შორის არც 2004-ში ჩატარებულ არჩევნების შედეგებზე, იმიტომ რომ უკვე მანდატები განაწილებული იყო, იცით თქვენ, მაჟორიტარული, როგორც გითხარით, ძალაში დარჩა და 150-ით ავირჩიეთ ხელახლა ჩვენ პროპორციული წესი და მხოლოდ რეფერენდუმის მიღებული გადაწყვეტილება აისახა უკვე 2008 წლის პარლამენტის არჩევნების შედეგებზე. თუმცა თუ ჩვენ გავიხსენებთ საარჩევნო ბარიერს აქაც, მინდა ამას ყურადღება მიაქციოთ, რომ ჩვენ 2003-ში, რა თქმა უნდა, ჰქონდა კვლავ 7%-იანი საარჩევნო ბარიერი, მაგრამ აი მარჩევნების შედეგები, რომლებიც გაყავდა და მე როგორც გითხარით, უზენაესმა სასამართლომ გააუქმა, 7 საარჩევნო სუბიექტმა წინასწარი შედეგებით ფაქტობრივად გადალახა ეს 7%-იანი ბარიერი. ანუ თუ 7%-იანი ბარიერის მიღების ამოცანა მანამდე იყო, რომ რაც შეიძლება ნაკლები პარტია ყოფილიყო პარლამენტში და ამ სქემამ მიმუშავა 99 წლის მოწვევის პარლამენტში, უკვე ამ სქემამ ვეღარ იმუშავა 2003 წელს და როგორც გითხარით, 7%-იანი ბარიერი 7 საარჩევნო სუბიექტმა გადალახა წინასწარი შედეგებით. მაგრამ უკვე დეკემბერში ჩატარებულ, უკვე მარტში ჩატარებულმა არჩევნებმა, სწორედ იმის გამო, რომ ქვეყანაში რევოლუცია მოხდა, მხოლოდ ორი საარჩევნო სუბიექტი გადალახავს უკვე 7%-იან ბარიერს, ეს ხო ნაციონალმოძრაობა და ახლების და მრეწველების ბლოკი. ანუ ახლები და მრეწველები, რომლებმაც მანამდე 7%-იანი დამოუკიდებლად გადალახეს, იგივე ლეიბორისტულმა პარტიამ, იგივე აღორძინებამ, იგივე პრობჟანიას პარტიამ, ბუნებრივია, რა თქმა უნდა, ნაციონალმოძრაობამ, ასევე მაშინდელმა ყოფილმა მართველმა პარტიამ და საარჩევნო ბლოკმა, ბევრი მათგანი საერთოდ გაქრა მერე პოლიტიკური სივრციდან და ჩვენ კვლავ დავბრუნდით, ასე ვთქვა, ფაქტობრივად ერთპარტიულ, ანუ ორპარტიულ პარლამენტში. მერე ჩვენ გვაქვს უკვე 2008 წლის მოწვევის პარლამენტი, სადაც პარლამენტის წევრთა რაოდენობა, როგორც გითხარით, განისაზღვრა 150 წევრით და აქ უკვე იმ მოწვევის პარლამენტი იღებს გადაწყვეტილებას, რომ დაიწიოს საარჩევნო ბარიერი, იმიტომ რომ ფაქტობრივად რევოლუციამ გაანადგურა, ასე ვთქვათ, პოლიტიკური ასპექტი, პოლიტიკური პარტიები და მათთვის რთული იქნებოდა 7%-იანი ბარიერის გადალახვა. ამიტომ 2008 წელს ჯერ საარჩევნო კოდექსში კონფიგურაცია გაწერილი იყო, თქვენ რომ იცოდეთ, ასე ვთქვა, 2008 წლის მოწვევისთვის 100 უნდა განაწილებულიყო პროპორციული წესი და 50 მაჟორიტარული წესი, ეს მაჟორიტარული ოლქები, ასე ვთქვა, გაწერილი იყო უკვე ფაქტობრივად საარჩევნო კოდექსში, თუმცა მერე ხდება ასეთი რამ, რომ ძალიან ახლოს არჩევნებთან იცვლება კონფიგურაცია, რა თქმა უნდა, რჩება 5%-იანი საარჩევნო ბარიერი, მაგრამ მანდატები ნაწილდება 75-75-ზე, აქაც მაშინდელ ხელისუფლებას, ასე ვთქვათ, წაცდა ხელი მაჟორიტარული ოლქების რაოდენობაზე, სწორედ იმიტომ, რომ როგორც წესი მაჟორიტარული სისტემა იძლევა საშუალებას, რომ უფრო მეტად სახელმწიფო კანდიდატობა მოიგონ შესაბამისი ოლქები, ვიდრე ოპოზიციამ, და ამიტომ მაშინაც ეს კონფიგურაცია შეიცვალა. თუმცა სამწუხაროდ მე
რუსეთ საქართველოს ომის მერე ჩვენ ორ საარჩევნო ოლქს უკვე ვეღარ ვაკონტროლებდით, თუმცა უნდა აგვერჩი 150 წევრი, ამიტომ უკვე 2012 წელს ჩვენ გვჩება 5%-იანი საარჩევნო ბარიერი, მაგრამ კონფიგურაცია გვაქვს უკვე 77-73-ზე. 2012 წლის არჩევნები ყოველას გახსოვთ და ახაც მოხდა ისე, რომ ეს 5%-იანი ბარიერი მაშინდელი პოლიტიკური რეალობიდან გამომდინარე, ხოლო დორმა საარჩევნო სუბიექტმა გადალახა პროპორციულ ნაწილში ქართულ მოციქულთა და ნაციონალურ მოძრაობამ და რა თქმა უნდა 73 მაჟორიტარული ვოლქით ასევე სწორედ ორმა პოლიტიკურმა პარტიამ გაინაწილა. 2008 წელს გეტყვით, რომ მაჟორიტარული ოლქებიდან 73-დან 71 მოიგო ნაციონალურ მოძრაობამ, 5%-იანი ბარიერი გადალახა 4 საარჩევნო სუბიექტმა, ეს იყო ქრისტიან კონსერვატორ დემოკრატიული პარტია ქედემი, რომლებიც იყვნენ და იქნნენ ჩართულები საპარლამენტო მუშაობაში, მაშინ გადალახა ლეიბორის უმა პარტიამ, თუმცა უარი არ უთქვამს მანდატებზე, მაგრამ არ მონაწილეობდნენ საპარლამენტო მუშაობაში და 2008-ში მაშინაც გაერთიანებულ ოპოზიციამ უარი თქვა პარლამენტის მუშაობაზე, მაშინაც იგივე სცენარი განვითარდა, რაც ახლა 2020 წელს, ჩახსნილი იქნა საარჩევნო ბლოკისიები და 17 მანდატიდან ნაწილი შევიდა, ნაწილი არ შევიდა, მაგრამ ადგილმონაცვლეობა ვერ მოხდა სწორედ იმის გამო, რომ მაშინაც ისევე როგორც ახლა ზოგიერთმა პოლიტიკურმა პარტიამ ჩახსნა საარჩევნო ადმინისტრაციაში ასე თქვა ციების და ადგილმონაცვლეობის პრინციპი არ ქონდა და მაშინაც საქართველოს პარლამენტი სიით შემადგენლობას თუ მიყვებით ჩვენ არ იყო 150 კაციანი სწორედ იმიტომ, რომ ყველამ ასე თქვა არმი განაცხადა თანხმობა პარლამენტში შესვლაზე და მუშაობაზე. 2016 წელს ჩვენ გვჩება 5%-იანი საარჩევნო ბარიერი, ასევე კონფიგურაცია 77-73-ზე და ამ შემთხვევაში სამი საარჩევნო სუბიექტი შედის პარლამენტში, ესაა ქართული ოცნება, ნაციონალური მოძრაობის ბლოკი, მაშინ ევროპულ საქართველოს ორიენტაციის ისინი ბლოკში იყვნენ და პატრიოტთა ალიანსი და ახლა უკვე 2016-ში აღმოჩნდება, რომ ქართული ოცნება მოიგებს 73-ვე მაჟორიტარულ ოლქს და ფაქტობრივად 48%-იანი ხარდაჭერით პროპორციულ ნაწილში ისინი იღებენ დაახლოებით 80%-ამდე რეალურ ძალაუფლებას პარლამენტში, იქნება საკონსტიტუციო უმრავლესობა და სწორედ ამის წყალობით იწყება ჩვენ ქვეყანაში როგორც საარჩევნო სისტემა, ასევე ქვეყნის მართლობის მოდელი და სრულად გადავდივართ უკვე საპარლამენტო მოდელზე, როცა საპარლამენტო არჩევნები არის არამხოლოდ საკანონმდებლო ორგანოს ერთი სახელისუფლებო შტოს, არამედ მეორე სახელისუფლებო შტოს აღმასრულებელი ხელისუფლების დაკომპლექტების წყაროც. და 2010 წლის ცვლილებებიდან საკონსტიტუციო ცვლილებები მოხდელობაში ჩვენ გადავდგით გარკვეული ნაბიჯი საპრეზიდენტო მართლობიდან, სუპერ საპრეზიდენტო მართლობიდან, ასე თქვა, საპარლამენტო მართლობისკენ, მაგრამ რა თქმა უნდა 2017 წელს უკვე მიღებულმა ცვლილებებმა საბოლოოდ ჩვენ გავხადა კლასიკური საპარლამენტო მოდელი. 2020 წელს იცი თქვენ წინ უძღოდა არჩევნებს დაპირება 0%-იანი ხელოვნური ბარიერის, ანუ 150-ვე წევრის ბუნებრივი ბარიერით, ანუ 77 პროცენტით არჩევნების, როცა ჩვენ 0%-იან ბარიერზე ვლაპარაკოთ, უნდა მივაქციოთ ყურადღება, რომ საარჩევნო ბარიერი არის ასე თქვა ორგვარი, ხელოვნური ბარიერი, რომელსაც მოაწესებს პრეტი, იმიტომ რომ ყველა არ მოხდეს პარლამენტში, თუ ეს ხელოვნური ბარიერი რაღაც შემთხვევაში შეიძლება იყოს მათ შორის 0%, მაინც გვჩება ბუნებრივი ბარიერი და იმას არნიშნავს, რომ ყველა საარჩევნო სუბიექტი, ვინც ბიულეტენში იქნება და თუნდაც ერთხმას მიიღებს, ის მოხდება პარლამენტში. არა, თუ მათ ვერ დააგროვეს თუნდაც ერთი მანდატისთვის საკმარისი ხმების რაოდენობა, რაც პროცენტებში არის 0.77%, ხოლო ხმების რაოდენობაში იმდენი რამდენიც იქნება ნამდვილი ხმების ერთი, ასე ვთქვა, 150-ი და რამდენი ამორჩეველი მოვა და რამდენი იქნება ნამდვილი ხმა, ეს წინასწარ არავინ არ იცის, თუ ეს ვერ შეგროვდა, რა თქმა უნდა, ყველა პარლამენტში ვერ მოხდება. ჩვენ 2020 წელს სწორედ აი 8 მარტის ისტორიული შეთანხმებიდან გამომდინარე, იმ ისტორიულ გულისხმობ იმას, რომ სწორედ 8 მარტს ერთი წლის წინ მოხერხდა ოპოზიციასა და ხელისუფლებას შორის შეთანხმება და რა თქმა უნდა საარჩევნო სისტემა, საარჩევნო ბარიერი მუდმივად იყო ოპოზიციის და ხელისუფლების დაპირისპირების მიზეზი და ვერ თანხმდებოდნენ ვერასდროს, ახლა მოხდა შეთანხმება და ჩვენ ამ არჩევნებზე იცით ხო რომ ქონდა
კონფიგურაცია 150-დან 120 პროპორციული და 30 მაჟორიტარული და ნუ ხელისუფლებამ მაინც არ თქვა, ასე ვთქვა, უარი მაჟორიტარულ მდგენელზე 4 ერთთან იყო პროპორცია და ჰქონდა 1%-იანი ხელოვნური საარჩევნო ბარიერი, თუმცა ბუნებრივი ბარიერი იყო 0.83%, ანუ ამ შემთხვევაში 120-დან გამოყვანილი, ასე ვთქვა, პროცენტული რაოდენობა, ამიტომ ვინც 1%-იანი ბარიერი გადალახა, გარანტირებულად მიიღო ერთი მანდატი, იმიტომ რომ გადაცილდა 0.83-ს და ასევე ჩაერთო უკვე გაუნაწილებელი მანდატების განაწილების პროცესში და მაგალითად მოქალაქეები აგული სხობალეკოელისაშვილის პარტიას, რომელმაც 1% გადალახა, მიიღო გარანტირებული ერთი მანდატი და მეორე მანდატი მას მოუწია უკვე განაწილების დროს უდიდესი ნაშტის პრინციპი და ფაქტობრივად გაიორმაგა, ასე თქვა, ამ პარტიამ შედეგები. იგივე დაუშვათ გაუნაწილებელი მანდატი მიიღო ნაციონალურ მოძრაობამ, ევროპულმა საქართველომ და თუ სწორად მახსოვს სტრატეგია აღმაშენებელმა სხვებმა, ასე ვთქვათ, აღარ მოგაინაწილეს მანდატები, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ვიღაცას ვიღაცაზე მეტი პროცენტი ჰქონდა თავიდან, მაგრამ როცა განაწილდა მანდატები, მერე უკვე უდიდესი ნაშტის პრინციპით ხდება, როგორც გითხარით, მანდატების განაწილება გაუნაწილებელი მანდატების, მათ ის ვერ აიღეს. აი ამ საარჩევნო სისტემიდან და რეალობიდან გამომდინარე, ჩვენ ყავს 9 საარჩევნო სუბიექტი, რომელმაც გადალახა ბარიერი, მათ შორის ორი იყო საარჩევნო ბლოკი და ჯამში 14 პარტიამ გადალახა ეს ბარიერი და 14 პარტია პარლამენტში წარმოდგენილი, მაგრამ თქვენ იცით ახლა ჩემზე კარგად ის პოლიტიკური ვითარება და კრიზისი, რომელიც ახლა ჩვენს ქვეყანაში არის, ამ თვალსაზრისით შექმნილი და იცით, რომ ყველამ არ თქვა, ყველამ არ გამოიყენა მანდატები და ჯერჯერობით მიხვდეთ იმისა, რომ 150-ვე მანდატი განაწილებულია და პირველ ხტომაზე 150-ვე დეპუტატის უფლებამოსილება იქნა ცნობილი და თვალსაზრისით პარლამენტი ლეგიტიმურია, ნაწილი დეპუტატების უარს ამბობს პარლამენტში შესვლაზე და ამიტომ, რა თქმა უნდა, ყველა პარტია პარლამენტში წარმოდგენილი არ არის. თუმცა თქვენ იცით, რომ 2024 წელს ჩვენ უკვე კონსტიტუციაში გვიწერია ძირითად ეკულებაში და საკონსტიტუციო ცვლილებების გარდა ამას ვერაფერი ვერ შეცვლის, გვექნება 150 კაციანი საქართველოს პარლამენტი სრულიად პროპორციული საარჩევნო სისტემით, მაგრამ მაღალი 5%-იანი საარჩევნო ბარიერით. ეს არის ის რეალობა, რომელიც ახლა ჩვენ გვაქვს. თქვენ იცით, რომ პარალელურად ახლა დაწყებული არის საპარლამენტო პროცესი, ასე თქვა, საარჩევნო კანონმდებლობაში ცვლილებების, მათ შორის ის ითვალისწინებს კონსტიტუციაში ცვლილებასაც, ანუ 5%-იანი საარჩევნო ბარიერის დაწევას მინიმუმ, ასე თქვა, 3%-ამდე და შეიძლება კიდევ უფრო ქვევითაც, ეს უკვე პარლამენტის გადასაწყვეტი იქნება და პოლიტიკური ძალების, თუმცა რა თქმა უნდა, თუ პარლამენტში არ შეგროვდა 113 ხმა და ეს შეიძლება იყოს კიდევაც რომელიმე პოლიტიკური ძალის ამოცანა, ჩვენ დაგვრჩება 5%-იანი მაღალი საარჩევნო ბარიერი, რომელსაც ჩვენ ამ არჩევნების შედეგიდან გამომდინარე შევხედავ, შეიძლება 2024 წელს ჩვენ მხოლოდ ორი პარტია გვყავდეს პარლამენტში და მთელი ამოცანა არის ისა, ჩვენ გავხდით საპარლამენტო რესპუბლიკა, რომ მომავალში გვყავდეს მრავალპარტიული პარლამენტი, მომავალში გვყავდეს კოალიციური მთავრობა, შეიძლება ეს შედეგები მათ შორის 2024-საც ვერ იყოს მიღწეული. მეტიც თქვენ იცით, რომ ახლა ამ წუთში, ასე ვთქვა, იგივე თვითმმართველობის არჩევნებზე, რომელიც ჩვენ უკვე როგორც გითხარით, ჩავატარეთ უკვე მერვე არჩევნები იქნება ახლა უკვე 2021 წელს ჩვენი თვითმმართველობის 91-ში ჩავატარეთ პირველი და მერე 98 წლამდე ჩვენ ასე ვთქვა საკრებულები არ ყოლია, პრეზიდენტი ნიშნავდა უშუალოდ გამგებლებს და მერებს და ეს თვითმმართველობის არჩევნები და რეფორმა კიდე ცალკე მსჯელობის საგანია, ხო, ხუთი რეფორმა განვახორციელე და მაინც არ აქვს რეალური თვითმმართველობა, რასაც ჩვენ თვითმმართველობას ვეძახით, აქაც ახლა გვაქვს ჩვენ 20%-იანი საარჩევნო ბარიერი, თუმცა ითვალისწინებს ახლა უკვე რეფორმა, რომ თვითმმართველ ქალაქებში ფაქტობრივად იყოს დაწეული და შეცვლილი კონფიგურაცია, მათ შორის მაჟორიტარული და პროპორციული მდგენელის თანაფარდობა იყოს 4 ერთთან. იგულისხმება მაგალითად დედაქალაქში 50 წევრია საკრებულოში და 40 განაწილდება პროპორციული წესი და მხოლოდ 10 მაჟორიტარული წესი, ამიტომ დედაქალაქში ჩვენ გვექნება ფაქტობრივად უნებრივი ბარიერი 2% ნახევარი, ანუ ვინც გადალახავს უკვე მანდატიც აქვს და საკრებულოშიც მოხდება, ვინც 8% ნახევარს ვერ გადალახავს, ვერ მოხდება საერთოდ საკრებულოში და ვერც მანდატების განაწილების პროცესში და დანარჩენ
რეგიონებში, მუნიციპალიტეტებში ჩვენ გვექნება 3%-იანი ბარიერი და თანაფარდობა აქ უნდა იყოს 2:1-დან მაჟორიტარული და პროპორციული, სწორედ იმის გამო, რომ მაჟორიტარულ სისტემას, როგორც უკვე გითხარით და ამას ჩვენმა ისტორიამ და გამოცდილებამ საჩვენა, როგორც წესი იგებს ხოლმე ხელისუფლება საკრებულოებშიც, რომ მაჟორიტორულმა მდგენელმა გარკვეული გავლენა დოზირებაზე მეტი, ასე ვთქვათ, არ მოახდინოს უმრავლესობის ფორმირებაზე დედაქალაქში და თვითმართულ ქალაქებში, ქალაქში, ბათუმში, ქუთაისში, ფოთში და რუსთავში იქნება 4:1-დან, როგორც გითხარით, ეს რიცხვები უკვე გაწერილია თანაფარდობა მათ შორის საარჩევნო კოდექსში ცვლილებების პროექტში და ყველგან სხვაგან იქნება 3%-იანი ბარიერი და თანაფარდობა 2:1-დან, სწორედ იმიტომ, რომ ახლა აგერ უკვე იცი თქვენ ფაქტობრივად 6 თვეში, 7 თვეში იქნება ეს არჩევნები, რაც შეიძლება ბევრმა პარტიამ სწორედ აი ამ არჩევნებიდან და საპარლამენტო არჩევნებიდან და შექმნილი რეალობიდან გამომდინარე შეძლოს წარმოდგენილი იყოს საკრებულოებში, იმიტომ რომ კიდევ მეორე თვითმმართველობის არჩევნები არის ძალიან მნიშვნელოვანი თავისი ფუნქციებიდან გამომდინარე, მაგრამ რა თქმა უნდა ეს არის ერთგვარი რეპეტიცია არჩევნებისთვის და თუ რა თქმა უნდა რომელიმე ოლქში შენ საკრებულოში ვერ შეძლებ შესვლას და იქ ვერ გადალახავ და უშოთ 3%-იან ბარიერს თუ 4%-იან ბარიერს პროპორციულ ნაწილში, რა თქმა უნდა მე იმ რეგიონში თუ მუნიციპალიტეტში გაგიჭირდება უკვე მათ შორის საპარლამენტო ხმების მობილიზება და ამ შემთხვევაში ძალიან მაღალი 5%-იანი ბარიერი კიდევ მეორე შეიძლება მხოლოდ ორი პარტიისთვის იყოს გარანტირებული და არა სხვა დანარჩენებისთვის, მათ შორის მათთვის, ვინც ახლა შეძლეს და რა თქმა უნდა 1%-ზე მეტი პროცენტიც აიღეს, ზოგი არის პარლამენტში შესული, ზოგი მეორე დღეს მომარეობით არა, ამას რა თქმა უნდა შეიძლება ეს პოლიტიკური მრავალფეროვნება დააზიანოს და ჩვენ სამწუხაროდ ჩვენი სურვილი რომ ყავდეს მრავალპარტიული პარლამენტი და კოალიციური მთავრობა ასევე ასე თქვა შეიძლება 2024 წელსაც ვერ მივახციოთ ამ საკითხებს. ეხა თუ თქვენ გაქვთ შეკითხვები ამ თვალსაზრისით შეკითხვები, ერთი შეკითხვა აქ აი ბაჩო ბასილაი ამ კითხა მაჟორიტარულ ნაწილში, რა თქმა უნდა მაჟორიტარულ ნაწილში გვჩება ჩვენ უფლება რომ დამოუკიდებლობა კანდიდატებმა წარადგინონ კანდიდატები, თქვენ იცით რომ ასევე გაიჟღერა რომ მაგალითად თუნდაც თვითმმართველობის ნაწილში ჩვენ ასევე გადავსვით ავიცხოთ პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე, რაც უბრალოდ წარმოუდგენელია, იმიტომ რომ არც ერთ ქვეყანაში არ არსებობს რომ მაჟორიტარული მდგენელი არ იყოს თვითმმართველობის არჩევნებისთვის, იმიტომ რომ სოფლებისთვის, თემებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია რომ მათ მიერ არჩეული კანდიდატები იყვნენ მთელი მუნიციპალიტეტის წარმომადგენლობით ორგანოში, რომ უფრო მეტად კარგად ისმოდეს მათი ხმა და რა თქმა უნდა ეს რეფორმა ითვალისწინებს სამწუხაროდ მაჟორიტარული ოლქების შემცირებას მუნიციპალიტეტების შიგნით, სხვა ტერიტორიული მოწყობა შიგნით იცი თქვენ, მაგრამ ახლა მოუწევთ მაჟორიტარების შემცირება, მაგრამ რა თქმა უნდა სულად მაჟორიტარული არ უკდება. ისევე როგორც მეერების ნაწილში, როცა ჩვენ 2014 წელს მივიღეთ 2013-ში მივიღეთ ახალი თვითმმართველობის კოდექსი და მე შეიცვალა ამ თვალსაზრისით არჩევნო კოდექსით, მაშინ მეერების არჩევნებში მაჟორიტარულ კანდიდატებს არ ქონდათ მონაწილეობის მიღების უფლება. ეს ჩანაწერი გასაჩივდა საარჩევნო რეფორმის ეს ნაწილი საკონსტიტუციო სასამართლოში სამოქალაქო სექტორის ნაწილმა გაასაჩივრა და მაშინაც ანტიკონსტიტუციურად იქნა ცნობილი ეს ნორმა და 2017-ში უკვე მათ შორის მერობის კანდიდატები წარადგინეს დამოუკიდებელმა კანდიდატებმა და მაგალითად ოზურგეთში დამოუკიდებელი კანდიდატი არის მერი, მან მოუგო ასე ვთქვათ მეორე ტურში ხელისუფლების კანდიდატი, ისევე როგორც თიანეთში არის მერი არჩეული სხვა პარტიიდან და არა ქართული ოცნებიდან, ანუ 64 მერიდან ორი არ არის ასე ვთქვათ ქართული ოცნების წარმომადგენელი, როცა 2014-ში მაგალითად აბსოლუტურად ყველა მუნიციპალიტეტის მერის არჩევნები მოიგო, მაშინაც ბევრი მეორე ტურები იყო, მაგრამ ნუ მეორე ტურებშიც მერე გამოიმარჯვა ხელისუფლება. ახლაც მეორე ტურები ბევრგან იყო, მათ შორის ოზურგეთში როგორც გითხარით, ოღონ ოზურგეთში მოიგო დამოუკიდებელმა კანდიდატმა. ამიტომ მაჟორიტარული სისტემა რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია სწორედ ამიტომ, რომ განსაკუთრებით თვითმმართველობის დროს, განსაკუთრებით რეგიონებში ადგილობრივი ლიდერები პარტიასთან გაწევრიანების გარეშე კონდენს საშუალება მიიღონ მონაწილეობა და რა თქმა უნდა თუ საპარლამენტო ნაწილში ჩვენ ახლა ფაქტობრივად დამოუკიდებელი კანდიდატი არ ყავს, თუ არ გავიხსენებთ მაგალითად 2016 წლის პარლამენტის უსამთავრო წმინდაში
საწმინდაზე სალამე ზურაბიშვილმა, როგორ დამოუკიდებლად კანდიდატმა, ისე გაიმარჯვა და ხაშურში გაიმარჯვა დამოუკიდებელმა კანდიდატმა სიმონ ნოზაძემ, ფაქტობრივად ჩვენ აი ისტორიაც რო გავიხსენოთ, სულ უფრო მცირდებოდა მეთქიმე თქვენ გითხარით. დამოუკიდებელი კანდიდატების, გამარჯვებული კანდიდატების რაოდენობა თვითმმართველობაში ახლა ამ მდგომარეობით 1050 მაჟორიტარია და ზოგიერთ ბევრი მათგანი არის, რა თქმა უნდა, ასევე დამოუკიდებელი კანდიდატი. თუმცა ეს რაოდენობა ხა როგორც მე გითხარით უკვე, რა თქმა უნდა, 1050 მაჟორიტარი აღარ იქნება, იქნება კაცინებით ნაკლები აი ამ რეფორმიდან გამომდინარე, მაგრამ რა თქმა უნდა, ერობის და ასევე მაჟორიტარის კანდიდატების დასახელების უფლება ექნებათ მაჟორიტარ კანდიდატებსაც. ხო, რა შეიძლება მაჟორიტარების რაოდენობის შემცირებას აქ არის კითხვა, რომელიც ეხება რა პრინციპით მოხდება რაოდენობის განსაზღვრა, მაგალითად დედაქალაქში ალბათ ან და სხვაგანაც ალბათ იქნება სწორედ მაჟორიტარობის განსაზღვრა უკვე ამორჩეულთა რაოდენობების მიხედვით, თუმცა ასევე უნდა იყოს გათვალისწინებული, რა თქმა უნდა, აი ადმინისტრაციული ოლქების შიგნით, უკვე მუნიციპალიტეტის შიგნითაც ადმინისტრაციული ოლქების განსაზღვრა. ეხლა მაგალითად დედაქალაქში 10 ოლქია მაჟორიტარული, იცით თქვენ, თუმცა ამ შემთხვევაში მაგალითად დიდუბი, ჩუღურეთი გაერთიანებული იყო და მთაწმინდა კტანის იმიტომ მცირე ოლქები იყო, მაგრამ ვაკე, საბუტალოს, ნაძალადევს, კტანს, ისან, სამგორს დარჩა თითო-თითო და დეპუტატი. ეხა მაგალითად განს საკრებულოში 4 მაჟორიტარი ყავს, ისევე როგორც სამგორს და იდულქებს, თუმცა მათ ახლა მინიმუმ 1 შეხვდებათ ალბათ და აი შედარებით ცირე მუნიციპალიტეტები ალბათ კიდევ უფრო მეტად დაზარალდებიან, ასე თქვა ამ თვალსაზრისით. და ალბათ მათაც ხა დიდუბეს და ჩუღურეთ ცალ-ცალკე ყავდა საკრებულოში, რა თქმა უნდა, ალბათ თითო-თითო აღარ ეყოლება, ისევე როგორც გითხარით, მათ შორის მუნიციპალიტეტებში შეიძლება ადმინისტრაციული საზღვრები, არა ადმინისტრაციული მოწყობა, არამედ ადმინისტრაციული საზღვრები არჩევნების მიზნებისთვის. თქვენ იცით, რა ხა მაგალითად 30 დეპუტატია სულ საქართველოს პარლამენტში მაჟორიტარული პრინციპით, მაგრამ 73 საარჩევნო ოლქი, მათ შორის დედაქალაქში 10, მათი საზღვრები საარჩევნო მიზნებისთვის და საარჩევნო საზღვრებისთვის არ შეცვლილა. შეიძლება რამოდენიმე საარჩევნო ოლქიდან ერთი დეპუტატი აერჩიეს, მაგრამ ოლქის საზღვრები არ შეცვლილა. ერთი ოლქი იყო წამყვანი ოლქი, ჩიაჯამა არჩევნები და გამოაცხადა ოლქში გამარჯვებული, მაგრამ ყველგან ცალ-ცალკე ტარდებოდა, იმიტომ რომ იცით ხო, რომ 64 მერი ყავს ასარჩევი, 73 ოლქი არის, მაგრამ 64 მუნიციპალიტეტი, ანუ დედაქალაქში 10 ოლქი კი არის, მაგრამ მერის არჩევნებისთვის, იგივე საკრებულოს არჩევნებისთვის დედაქალაქი არის ერთი საარჩევნო ოლქი. თუმცა საოლქო საარჩევნო კომისია იქნება 10, როგორც გითხარით. მაგრამ რაც შეეხება არჩევნების, აი მაჟორიტარების რაოდენობის განსაზღვრას ამორჩეულთა რაოდენობის მიხედვით, ეს არის უმთავრესი პრინციპი და ამორჩეულთა თანაფარდობა არის მნიშვნელოვანი პრინციპი და 2016 წელს გახსოვთ მე ჩვენ ამ პრინციპით ავერჩიეთ მაშინ. მაჟორიტარული ოლქები არატერიტორიული ორგანოების მიხედვით, როცა მაგალითად 3000-იან აზბექსას და 153000-იან ქუთაისას თითო-თითო ყავდა მანამდე ყველა მოწვევის პარლამენტში, არამედ გათანაბრდა ოლქები, ქუთაის მაგალითად 3 ყავდა, პირიქით გაიყო, დედაქალაქს მანამდე მაგალითად 10 ყავდა, მაგრამ ამ მოწვევის პარლამენტში დედაქალაქს ყავდა 22 2016-ის მოწვევის კონკრეტულობაში. ხო, ანუ დედაქალაქებში გაიზარდა მაჟორიტარების რაოდენობა, რეგიონებში პირიქით შემცირდა, იმიტომ რომ დაახლოებით 50000 იყო საშუალო ამორჩეულთა რაოდენობა. ახლაც 2020-ში ამ პრინციპით განაცვლდა მაჟორიტარების რაოდენობა, ძირითადი პრინციპი იყო სწორედ ამორჩეულთა რაოდენობა, თუმცა იგივე მესტიასთან და ბავშვა სხვა მუნიციპალიტეტებთან მიმართებაში ეთნიკური რეგიონები მყავს ხედულობაში, მაგალითად იგივე ნინოწმინდა და ახალქალაქი, იქ ჩვენ რო მხოლოდ არითმეტიკით, ასე ვთქვათ, წავსულიყავით, წარმოიდგინეთ 73-დან 30-მდე ჩამოვედით ნინოწმინდას და ახალქალაქს, მაგალითად მაჟორიტარი არ მოუწევდა. მანამდე ნინოწმინდას და ახალქალაქს საერთოდ თითო-თითო ყავდა. ახლა ამარჩევნებზე 16-ში 1 ყავდა არითმეტიკის პრინციპიდან გამომდინარე და ახლა უკვე არა მხოლოდ არითმეტიკას, არამედ გეოგრაფიული მდგომარეობა და ეთნიკური წარმომავლობა გათვალისწინებული იქნა და მიუხედავად იმისა, რომ ცირი არის რაოდენობა მათი ამ თვალსაზრისით, მაინც ესე იგი ცალკე მიეცათ მათ დეპუტატის ყოლის უფლება, ისევე როგორც კახეს მანამდე მაგალითად 8 ყავდა, მერე ყავდა 4, ახლა მოუწია 2 და ასე შემდეგ. მაგრამ ამორჩეულთა რაოდენობა არის ძალიან მნიშვნელოვანი პრინციპი, რომ ყველა მანდატის უკან ერთი და იგივე რაოდენობა
ამორჩეულები იყოს მეტნაკლება წარმოდგენილი. რატო? ნახეთ, პროპორციულ ნაწილში იცი თქვენ რამდენი პარტიას გადალახავს ბარიერს, ითვლება ერთი მანდატისთვის საჭირო ხმების რაოდენობა და ვინც ამ ხმებისთვის საჭირო რაოდენობას, ერთი მანდატისთვის საჭირო რაოდენობას აგროვებს, იმდენი მანდატი მოუწევს. ანუ პროპორციულ ნაწილში ვინ ზიან პარლამენტში, ყველას უკან ერთი და იგივე ნამდვილი ხმებია, ასე ვთქვათ, ერთი და იგივე რაოდენობა ხმების არის გადახდილი ერთ მანდატში. მაგრამ პარლამენტში ახლაც აი ამ ახალი კონფიგურაციიდან გამომდინარე, მაგალითად ზის ქუთაისის მაჟორიტარი ერთი, რომელიც 153,000-იანი ოლქიდან არის არჩეული და ასევე მაგალითად იგივე ნინოწმინდა ახალქალაქის მაჟორიტარი, რომლის რაოდენობაც ამორჩეულებს რა თქმა უნდა გაცილებით ნაკლებია. იგივე მაგალითად ახლა დანში უფრო მეტი ამორჩეველი იყო რეგისტრირებული ვიდრე თაცმინდა დანში, მაგრამ მათაც ერთია ერთიეს, მაგრამ ახაც კიდევ მეორე პარითმეტიკასთან ერთად თუ საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებით 2016 წელს უფრო არითმეტიკა იყო თავარი პრინციპი და ასე ვთქვათ 3,500,000 ამორჩეველი გაიყო 73-ზე და 1,73-ის პრინციპი წავედი და სადაც შეგროვდა ეს რაოდენობა ხმების ოლქებში, ისინი დარჩნენ თავიანთ საზღვრებში, ზოგი ოლქები გაიყო, ზოგი პირიქით გაერთიანდა. ახლა საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება რომ დარღვეულიყო, ოლქების ჩამონათვალი პირდაპირ ასე ვთქვათ კონსტიტუციაში გარდამავალ დებულებაში ჩაიწერა და რა თქმა უნდა რაც კონსტიტუციაში წერია, ვერ იცეს შემთხვევაში ვერ იქნება ანტიკონსტიტუციური. თუმცა აი ეს საარჩევნო სისტემა და აი ეს მოწვევის პარლამენტი და ასეთი გადანაწილება არის ერთჯერადი და სწორედ ამიტომაც ასე ვთქვათ გარდამავალ დებულებაში ჩაიწერა, მაგრამ უკვე 2024-ში როგორც ხარი ჩვენ საერთოდ უარსვამოთ მაჟორიტარულ სისტემაზე და ყოველება 50-ე წევრი არჩეული ასე ვთქვათ ყოველ პროპორციული ნაწილი და როგორც გითხარით გვექნება 5%-იანი საარჩევნო ბარიერი, თუ რა თქმა უნდა არ შეიცვალა საკონსტიტუციო უმრავლესობიდან გამომდინარე, რომელიც ჯერჯერობით არ იკრიბება და ვერ შეკრიბავს დღეს შესული პარტიები და მათი მანდატები, სულ 96 დეპუტატია იცით თქვენ ამ წუთში პარლამენტში, თუ არ შევიტანათ სულ მოძრაობა სხვა პარტიები, ზოგადად საკონსტიტუციოებზე ლაპარაკი ზედმეტი იქნება. განხორციელდება საარჩევნო რეფორმა, სულიად საკმარისი 76 ხმა ორგანულ კანონში ცვლილებებისთვის, მაგრამ არა საკონსტიტუციო რეფორმა. შეკითხვები? ხო, რა შეეხება აი ეგა ნიკოლოზმა იკითხა რიგარეში არჩევნებთან დაკავშირებით, თქვენ იცით რომ რიგარეში არჩევნების დანიშნვის ორი მექანიზმი არსებობს, ერთი თუ ახალ მოწვევის პარლამენტი ვერ დაამტკიცებს თავრობას, ანუ პარლამენტში შესული ძალები ვერ შეთანხმდებიან და ვერ შედგება 76-იანი ხმიანი უმრავლესობა, ეს საკითხი ჩვენ უკვე გადალახული გვაქვს, იცით თქვენ რომ ჯერ კიდევ დეკემბერში იქნა დაფიქსირებული ახალი მთავრობა, მერე პრემიერ-მინისტრის გადადგომის მერე ახლა უკვე მეორე პრემიერ-მინისტრი დაამტკიცა საქართველოს პარლამენტმა. ერთი მექანიზმი არის, რომ ამ შემთხვევაში უკვე ხელოვნურად, მაგალითად მოქმედა პრემიერ-მინისტრმა დააყენოს მისი ნდობის საკითხი და მისმავე უმრავლესობა მხარი არ დაუჭიროს. მაშინ რა თქმა უნდა პრეზიდენტი იძულებული იქნება დანიშნოს რიგარეში არჩევნები. ეს არის საკონსტიტუციო მოდელი. სხვა მხრივაც ჩვენ სამართლებრივად არანაირი საფუძველი რიგარეში არჩევნები ჩატარების არ გვაქვს. ნუ ვიხმართ ტერმინს ხელახალი არჩევნები, იმიტომ რომ ხელახალი არჩევნები ჩვენ ჩავატარეთ 2004-ში, სწორედ იმიტომ რომ პროპორციული ნაწილი შედეგები გაუხდა და ამიტომ ამ ტერმინს ნუ ვიხმაროთ რიგარეში არჩევნები, ვადამდელი არჩევნები. ოღონდ მეორე მექანიზმი ასევე სამართლებრივი თავად ქართულ მოწმემამ გააჟღერა, იცით თქვენ რომ თუ საგამოძიებო საპარლამენტო კომისია, რომელიც უკვე შექმნილია პარლამენტში და ოპოზიციას პარლამენტში შესვლის გარეშე შეუძლია ასე თქვა და ამ კომისიას ეთანამშრომლოს და ეს მათ შორის შარლ მიშელის იცით თქვენი ცხრა 6 პუნქტიან გეგმაშიც არის ეს საკითხი დაფიქსირებული, ერთი ცხრის შესაძლო საპარლამენტო რიგარეში არჩევნები, მეორე ცხრი მეოთხე პუნქტი თვალისწინ საგამოძიებო კომისიის მექანიზმის გამოყენებას და პარლამენტში როლების და ფუნქციების განაწილება და ეს პირდაპირ გულისხმობს იმას, რომ ჩვენი დასავლელი პარტნიორები თხოვენ ოპოზიციურ სპექტრს, რომ ისინი შევიდნენ პარლამენტში და შეწყვიტონ ასე ვთქვათ პარლამენტის ბოიკოტი. თუ და საპარლამენტო კომისია დაადასტურებს თუნდაც 1%-იან საარჩევნო ბარიერს, ჩვენ გვაქვს მართველი პარტიის პირობა, რომ იქნება რიგარეში არჩევნები, მაგრამ ეს პირობაც უნდა შესრულდეს შემდეგი სამართლებრივი მოცემულობით. ამ რეალობიდან გამომდინარე ირაკლი ღარიბაშვილმა დააყენოს მისი მთავრობის ნდობის საკითხი და მისმავე უმრავლესობა პირველ რიგში ან ოპოზიცია შევარშევ ამას აღარ აქვს მნიშვნელობა, აღარ გამოუცხადოს ნდობა, მერე უკვე ჯერი გადადის ასე ვთქვათ ოპოზიციაზე
1/5-ზე შეუძლია წარმოადგენას კანდა თუ რა, რა თქმა უნდა იმასაც ჩააგდები სამართლებრივად და უკვე პრეზიდენტი იძულებული იქნება დანიშნოს რიგარეში არჩევნები. ოღონდ ეს იქნება ხელოვნური, მაგრამ სწორი კონსტიტუციური და სამართლებრივი გზა, ოღონდ როგორც გითხარით, რა თქმა უნდა, ხოლო საგამოძიებო კომისიის მექანიზმის გამოყენებით ეს არის პირობა, თითქოს მართველი პარტიის და ეს არის წითელი ხაზი ოპოზიციისთვისაც და მართველი პარტიისთვისაც, ოპოზიცია უპირობოდ ითხოვს რიგარეში არჩევნების დანიშნოს, ოღონდ აქაც კიდევ ვიმეორებ სწორედ პრემიერ-მინისტრის დობის ხაზით უნდა წავიდეთ, კონსტიტუცია რო არ დავარღვიოთ, ან მეორე შეხედვაში საგამოძიებო კომისიამ დაადასტუროს და მეორე უკვე ქართული უცნობი ოპოზიციის და შეთანხმების და თანხმობის და ნეპარტიის გარეშე და დიალოგის გარეშე დანიშნავს რიგარეში არჩევნებს, იმიტომ რომ ასეთია მათი პირობა და მათი პირობას ვერავინ ვერ დაარღვევს. იგივე პლებისციტის თემა, რომელიც ასევე შეიძლება იყოს ოპოზიციის მხრიდან რიგარეში არჩევნებზე, უპირობოდ რიგარეში არჩევნებზე უარის თქმა, თუმცა იცით რომ ხელისუფლება ამ ნაწილზე სამფუს უარს თუ პლებისციტი ჩატარდა და მოსახლეობა მოითხოვა რიგარეში არჩევნები, ეს არ არის რეფერენდუმი, რომ ხელისუფლება იყოს იძულებული დანიშნოს რიგარეში არჩევნები, ისევ იგივე გზით სხვათა შორის, როგორც არ უნდა გადაწყვეტილება მიიღოს თუნდაც რეფერენდუმზე, მაგრამ თუ ეხა შენ ხედავ და მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობა ხმას აძლევს იმას, რომ იყოს რიგარეში არჩევნები, ისევე როგორც ეს მოხდა 2008 წელს საპრეზიდენტო არჩევნების რიგარეში საპრეზიდენტო არჩევნებთან ერთად, მაშინ ხელისუფლებას მოუწია მოსახლეობის აზრის გათვალისწინება პლებისციტზე და დაინიშნა რიგარეში არჩევნები, თუმცა იცით რომ პლებისციტი ახლა უარს თავად ოპოზიციაც ამბობს და ამ ეტაპზე იცით ქვენა მათ შორის ქართული უცნობას პლებისციტის მექანიზმზე ამბობს უარს, ამიტომ შეიძლება ერთ-ერთი მექანიზმი საგამოძიებო კომისია და როცა ჩვენ ახლა უკვე უთოს ფაქტობრივად საბოლოო დასკვნა გვაქვს, რომ არჩევნები ჩატარდა კონკურენტული გარემოში, არ შეიძლება ერთი სხვა ჩვენი დასავლელი პარტნიორები და ეუთო და 56 სახელმწიფო აღიარებს შენს მიერ ჩატარებულ არჩევნებს და მეორე სხვა მაგალითად ეღმოლოდინები რომ დაუშვათ, თუნდაც უკვე სპეციალური წარმომადგენელი რომელიც დანიშნა შარლ მიშელმა და მე მგონი უკვე ჩამოვიდა საქართველოს ანუ ახლოს საათებში იქნება მათ მოგთხოვონ ყოველგვარი პირობის გარეშე რიგარეში არჩევნების დანიშნა, იმიტომ რომ ნუ თან აღიარებდი არჩევნებს და თან ეუბნებოდე რომ სახელმწიფოს სუვერენულ სახელმწიფოს პარტნიორები დანიშნე, ასეთი რამე არ ხდება. ამიტომაც იგივე შარლ მიშელის ასე თქვა 6 პუნქტიან გეგმა ითვალისწინებს ოპოზიციის პარლამენტში შესვლას საგამოძიებო კომისიის აქტიურ მუშაობას და თუ ეს შედეგი დადგინდება უკვე მიუხედავად იმისა, რომ ეუთომაც, ევროსაბჭომაც, ნატოს საპარლამენტო ასამბლეამაც და ყველამ დაამტკიცა საკუთარი ანგარიშები და არჩევნები ლეგიტიმურია ჩვენ ქვეყანაში მათივე შეფასებით, რა თქმა უნდა, თუ ეს ჩვენი სამართლო საგამოძიებო კომისია დაადგინოს, უკვე ჩვენ თვითონ გადავწყვიტავთ ასე თქვა სუვერენულად ჩვენ ბეც და თავად ასე თქვა რიგარეში არჩევნებზე იმ მექანიზმით, რომელიც უკვე გესაუბრეთ. ხო, ეხლა ეუთოს დასკვნებს რაც შეეხება, ფაქტობრივად ჩვენ ეუთოს ნაწილი რეკომენდაციების წინსტრებით უკვე ასახულია ახალშულებების პროექტში. ეს არის ელექტრონული ხმის მიცემა და ელექტრონული შეჯამება საარჩევნო უბნების 10%-ში, ასევე საკანონმდებლო ცვლილება ითვალისწინებს სავალდებულო წესით საარჩევნო 10% საარჩევნო უბნებში გადათვლას და ასევე მარტივდება გასაჩივრება და გასაჩივრება საჩივრებზე რეაგირება და როგორც ოლქებში, ასევე სასამართლოებში და მოკლედ გადათვლა, რაც იყო ერთგვარი პრობლემა, ასე თქვა, დამარჩევნებზე და ხარვეზი, ფაქტობრივად უკვე გამოსწორებულია, ისევე როგორც საარჩევნო ადმინისტრაციის დაკომპლექტების წესი იცვლება, იცით თქვენ, ასევე იცვლება ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების წესი, მკაცრდება შეზღუდვები, იზრდება უბნის გარშემო რადიუსი, სადაც არ შეიძლება რომ ამორჩეულზე ვინმე რაიმე გავლენა მოახდინოს, აკრძალული იქნება ასე ვთქვათ ისი თქვენ აგიტაცია წინა დღეს, სააგიტაციო მასალის გამოფენა, იზრდება ჩამონათვალი იმ საჯარო სექტორში დასაქმებული ადამიანებისა და თანამდებობის პირებისა, რომლებსაც აეკრძალება ასე ვთქვათ საერთო არჩევნებში მონაწილეობა, არამხოლოდ სამუშაო საათების მერე, არამედ ზოგადად არჩევნებში მონაწილეობა, ასევე საუბარი არის უფასო პოლიტიკური დროის სამართლიანად უფრო მეტად განაწილებაზე, ყველასთვის ასე თქვა ხელმისაწვდომობაზე, მედიაზე და რაც თავარია, ასევე მზადდება ასე თქვა უკვე პროექტი, რომელიც აფინანსების საკითხებს და არეგულირებს ჩვენი ციტრო ზედა ზარე განსაზღვრული გვაქვს, მაგრამ ეს საყოველ მაღალია ზედა ზღვარი პარტიებისთვის, რაოდენობა თანხის დახარჯვა პარტიებს შეუძლია და ალბათ ეს ზღვარიც მაქსიმალურად იქნება დაწეული იმისათვის პროექტის ხრივ
ლეგალური ფული დაიხარჯოს არჩევნებში, თუ ჩვენ ზედაზღვარს დაბალს დაუწევთ, მაშინ უბრალოდ ლეგალურად აღარ დახარჯავენ პარტიები ფულს და ხელზე დახარჯავენ და შავად, რაც სურათს არ შეგვიცვლის. დიდწილად ამიტომ უნდა იყოს ისეთი პონიურული ზღვარი, რომ არ უღირდეთ შავი ფულის დახარჯვა, იმიტომ რომ მასზე ძალიან მკაცრი არეაგირება და როცა ჩვენ ამორჩევლის მოსყიდვაზე საუბრობთ და სავარაუდო მოსყიდვის ფაქტებზე, რომელიც არც ერთი არ დადასტურდა, შეიძლება იყო კიდევაც და ვერც დადასტურდებოდა იმარტო იმიზეზის გამო, რომ ამ შემთხვევაში სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა არის ამორჩეველზეც, ვინცაც თქვა ქთამი აიღო და ასევე პოლიტიკურ პარტიაზე, ვინც მოისყიდა. ამიტომ აქაც ასე ვთქვა, მაქსიმალურად უნდა იყოს ყველა ნიუანსი და რეალობა გათვალისწინებული. თუმცა ეუთოს რეკომენდაციების გათვალისწინება, რომელიც აეხლა უკვე ბოლო ანგარიში მოხდა, ასევე მოსწრებადია, იმიტომ რომ ჯერ ეს კანონპროექტია და წარდგენილია პარლამენტში და ჩვენ თუ შევძელით და უნდა შევძლოთ, რა შეიძლება მოკლედ დროში მივიღოთ ეს ცვლილებები კოდექსში და მაისამდე ეს პროცესი უნდა დასრულდეს, რომ მერე დრო დარჩეს პარტიებსაც, ამორჩეველსაც, ჩართულ მხარეებსაც, მაგალითად საარჩევნო ადმინისტრაციას, კომისიის წევრებს, ჩვენ დამკვირვებლებს და ასე შემდეგ, რომ ეს ახალი რეალობა კარგად გავითავისოთ. ყველა შემთხვევაში ჩვენ გვექნება უკეთესი საარჩევნო გარემო 21 წელს და გვექნება უკეთესი საარჩევნო სისტემა, უკეთესი კენჭისყრის დღე, უკეთესი შეჯამება და მეორე უკეთესად გასაჩივრება, ასე ვთქვათ, აიმისოთ, რომ ყველა კითხვას მაქსიმალურად გაეცეს პასუხი, რომ ის კითხვები, რომლებიც ახლა დარჩა, კიდევ მეორე მიუხედავად იმისა, რომ თელმა დასავლეთმა და ეუთომაღი არ არჩევნების შედეგები და ახალბედა საერთო საუბარი 17-ია ოპოზიციის ნაწილ, სამოქალაქო საზოგადოების ნაწილ, მსახიობის ნაწილს, აქ უნებრივია ძალიან ლეგიტიმური კითხვები არჩევნების პროცესთან თუ მის შედეგებთან დაკავშირებით და რა თქმა უნდა ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ ყველა შემდგომი არჩევნები იყოს კიდევ უფრო უკეთესი ჩვენ ქვეყანაში, იმიტომ რომ თქვენ იცით, რომ ხელისუფლებაში დარჩენის თუ ხელისუფლებაში მოსვლის ერთადერთი კანონიერი გზა არის და უნდა იყოს მხოლოდ მხოლოდ არჩევნები და ქაოსი თუ რევოლუცია თუ სხვა სახელმწიფო გადატრიალებები და ასეთი სცენარები ერთხელ სამუდამოდ ჩვენ ქვეყანაში უნდა დასრულდეს, იმიტომ რომ სხვა გზა განვითარების ჩვენ არ გვაქვს და თქვენ ხედავთ, რომ როგორც კი ასეთი სერიოზული კრიზისი შეიქმნა ქვეყანაში, არც ამერიკა, არც ევროკავშირიც დას არ აკლებს, რომ კრიზისი კიდევ უფრო არ გაღრმავდეს, ესკალაცია კიდევ უფრო არ გაღრმავდეს, პირიქით გადაიდგას ნაბიჯები დეესკალაციის, რომ ქვეყანამ შეძლო სტაბილური და მშვიდობიანი განვითარება და ამაზე ძალიან წუხან ჩვენი დასავლელი პარტნიორები, განსხვავებით ჩვენი ჩრდილოეთი მეზობლისა, რომელიც ხედავთ ახლა თქვენ, რომ კიდევ უფრო ღია დაპირებს ამ პროცესებში ჩართვას, გულისხმობთ საგარეო დაზვერვის შეფის განცხადებას, რო თვითონ ამერიკა რაღაცას ეში იმაზე მეტად ერევა, ვიდრე უნდა ერეოდეს სუვერენული სახელმწიფო საქმიანობაში, ან თუნდაც უნდა ევროკავშირი და ასე შემდეგ. ასე რომ ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ქვეყნის სტაბილური განვითარება არ მხოლოდ ჩვენი აუცილებელი არჩევანი, არამედ ჩვენი დასავლელი პარტნიორების და ბუნებრივია, განსაკუთრებით ახლა რაც ხდება ჩვენს გარშემო ამის ფონზე, დასავლეთი არ დაუშვებს ქვეყანაში არც არეულობას, არც დესტაბილიზაციას და არც სხვაგვარად პოლიტიკური პროცესების განვითარებას. ალტერნატივა არის მხოლოდ დიალოგი, ალტერნატივა არის მხოლოდ კომპრომისი და კონსტიტუციური და კანონიერ ფარგლებში ნებისმიერი სხვა გადაწყვეტილების მიღება. მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო და თქვენც მინდა რომ იცოდეთ, რომ არჩევნები არის და უნდა იყოს ერთადერთი გზა სამართლიანი არჩევნები მოყოლებიო ხედულობაში, დემოკრატიული არჩევნები ხელისუფლებაში დარჩენის თუ ხელისუფლებაში მოსვლის ერთადერთი გზა. ხო, როგორც გითხარით, მაგ თქმა უნდა მაჟორიტარული ოლქები თემების გაერთიანება მოგვიწევს, იმიტომ რომ სხვაგვარად ჩვენ აი ახალ განაწილებაში, ახალ პრინციპში 2-1 და თვითმმართველობებთან მიმართებაში და თვითმმართველ ქალაქებთან მიმართებაში 4-1-3 პრინციპი სხვაგვარად ფიზიკურად ვერ განხორციელდება. წერილობითი, მე მგონი, მეტი შეკითხვები არ გვაქვს, თუ ზეპირი შეკითხვები გვაქვს, იქნება ზეპირად დაგვისვათ, იმიტომ რომ მე სამწუხაროდ სახლში არ ვარ, სამსახურში ვარ და უნდა მოვასწრო, რომ ასე თქვა კომენდანტი საათამდე დაუბრუნდე სახლში, მაგრამ თუ სტრაფ რეჟიმში გექნებათ გარკვეული კითხვები, რომ თქვენს დრო არ დახარჯოს დაბეჭდაში, გისმენთ და მე რეა სადღაც 5-3 წუთის შოლეთში შეხვედრა დავასრულოთ. თუმცა კიდევ ვიმეორებ, თუ თქვენ პაყოფილი იქნებით ჩვენთან შეხვედრით და დღევანდელი
დისკუსიით, ასევე ნებისმიერ დროს, რომელიც ჩემთვისაც თქვენთვისაც მსახერხებელი იქნება, ჩვენ შეგვიძლია კიდევ არაერთხელ შევხვდეთ და ვისაუბროთ ყველა იმ საკითხზე, რომელიც თქვენთვის შეიძლება საინტერესო იყოს და რაც ყველაზე მთავარია, მე შეიძლება მქონდეს მასზე კვალიფიციური და კონკრეტული პასუხები და ასე ვთქვათ, ჩემი ცოდნას და გამოცდილებას თუ გარკვეული ინფორმაცია შემოვნებით გაგიზიაროთ და გადმოგცეთ. მე მგონი აღარ აქვს კითხვები და შეგვიძლია რომ დავასრულოთ. ბატონო ვლადიმერ, ძალიან დიდი მადლობა მართლა საინტერესო ლექციისთვის, ესეთ მნიშვნელოვან თემაზე მითუმეტეს დღეს. და იმედი გვაქვს, რომ კიდევ გვექნება თქვენი ხილვის შესაძლებლობა, არა მარტო დისტანციურ რეჟიმში, არამედ ასევე ტრადიციული ძველი საუდიტორო. შემოვნებით, ეხა ბევრი თქვენი და ჩვენი მსმენელი, თქვენი მეგობარი, ჩემი საერთო მეგობარიც აღმოჩნდა, მართან ოქონდა მე ბედნიერება არა მხოლოდ ასე თქვა ონლაინ ლექციები ჩამეტარებინა და ბევრ მათგან გავაგრძელებ კომუნიკაციას და მეგობრობას და მოკითხვაც და მადლობა დღევანდელი საღამოსთვის, ისევე როგორც ყველა თქვენთანაც კიდევ ერთხელ მადლობა მინდა გადაგიხადოთ და თქვენს ორგანიზაციას დღევანდელი საღამოსთვის და რა თქმა უნდა ნებისმიერ დროს თქვენთვისა და ჩვენთვისაც მოსახერხებელ დროს ჩვენ შეგვიძლია კიდევ ერთი ონლაინ შეხვედრა გავაკეთოთ და უკვე მერე იცით თქვენ მათ შორის ასე თქვა ტრენინგების თუ სხვა სემინარების რეგულაციებით დატარების უფლება უკვე გვექნება უახლოეს მომავალში და თუ რაიმე სხვა ფორმატშიც გვექნება საშუალება რომ უშუალოდ შევხვდეთ და კიდევ უფრო მეტი დრო გქონდეს კომუნიკაციისთვის, შეკითხვებისთვის, სხვადასხვა საინტერესო თემებზე საუბრისთვის, რა თქმა უნდა, იცოდეთ რომ მე ყოველთვის მოხარული ვიქნები და პირიქით მადლიერი იმისი რომ ექნება საშუალება თქვენთან კიდევ ერთხელ შეხვდეს. მადლობა, დაგემშვიდობით დღეს. მადლობა თქვენ, წარმატებები. დროებით. მერე ლინკი ჩამიგდეთ თუ იქნება და მე ამ ლექციას ამ შეხვედრას მერე გავაზიარებ ჩვენს პირად. აუცილებლად დიახ. ეხლავე გამოგიგზავნით. თქვენ გაქვთ თქვენი ჩემი ყველა საკომუნიკაციო და მეერეს თუ რამე შეკითხვები იქნება რაღაცა სურვილები, იცოდეთ რომ ყოველთვის ზათავართ თანამშრომლობაში და მეგობრობაში. მადლობა. წარმატებები, დიდი მადლობა, ნახვამდის. დავით.